გეუბნებით, ვაგრძელებთ ჩახვედრებს, რომლის მიზანიც არის მოქალაქეთა საკანონმდებლო წინადადებების მოსმენა და მათი მოსაზრებების მოსმენა, თუ რამდენად შეიცვალოს საქართველოს კანონმდებლობაში იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს ადამიანის უფლებათა კუთხით არსებული მდგომარეობა და სტანდარტები. დღეს რამოდენიმე საკითხის განხილვა გვექნება. ჯამურად 6 მოქალაქის ინიციატივა და პირველ ინიციატივას წარმოადგენს ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტი ელენე ჭედიშვილი და უშუალოდ წარმოადგენილი არის ასევე იდეის ავტორი ედუარდ მარიკაშვილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გთხოვთ მოკლედ წარმოგვიდგინოთ საკუთარი პრეზენტაცია. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი კომისიის საქმიანობაში დღეს არიან ჩართულები პარლამენტის დეპუტატები ბატონი პავლე კუბლაშვილი და ბატონი ლევან ბეზაშვილი, ასევე ადამიანის უფლებათა ეროვნული ინსტიტუტის დირექტორი თამარ თომაშვილი და მიკი ოქუშენიერაძე. გისმენთ. მოგესალმებით. ამჟამად მინდა წარმოგიდგინოთ ედუარდ მარიკაშვილის ინიციატივა, როგორც უკვე თქვა ბატონმა გიორგიმ, და ინიციატივა შეეხება სტაჟიორ ადვოკატებს ბის შეზღუდვას, რომელსაც არ შეუძლია სისხლის სამართლის პროცესებში მონაწილეობა მიიღონ და ამხრივ განვითარდნენ კარიერულად. თავად ედუარდი აგვიხსნის ამ პრობლემის არს. ამ ინიციატივის საფუძველი არის ჩემი პირადი გამოცდილება. ვარ სისხლის სამართლის ადვოკატი ამჟამად და როდესაც მუშაობდი იურიდიული დახმარების ბიუროში, მქონდა შეხება სისხლის სამართლის საქმეებთან. ამ საკითხზე თვითონ სასამართლო კოლეგიებში და თვითონ მოსამართლეებში არ არის ერთგვაროვანი აზრი. როდესაც მაგალითად მოსამართლეების ერთი ნაწილი მაძლევდნენ შესაძლებლობას პროცესებზე გამოსულიყავი სტაჟიორ ადვოკატის სტატუსით, თვითონ ადვოკატთან ერთად, მეორე ნაწილი მოსამართლეების ზღუდავდნენ ამ შესაძლებლობას და აღნიშნული საფუძვლად მოჰქონდათ სისხლის სამართლის პროცესის ჩანაწერი, რომელიც ადვოკატ სისხლის სამართლის პროცესში მონაწილეობის შესაძლებლობას აძლევს, ხოლო იმ შემთხვევაში, როდესაც ის წარადგენს მოწმობას და ორდერს. როგორც მოგეხსენებათ, ადვოკატ სტაჟიორს არ აქვს შესაძლებლობა და არ აქვს უფლება აიღოს მოწმობა, ასოციაცია მას მოწმობას არ აძლევს, შესაბამისად ეს გამორიცხავდა მის მონაწილეობას სისხლის სამართლის პროცესში. გასაგებია. ეს ცვლილებები, როგორც ხვდები, არის ადვოკატთა შესახებ კანონის მე-4 ბურში, რომელიც შეეხება, რომ ადვოკატს თანაშემწეს ჰქონდეს უფლება ასევე. ანუ პირდაპირ ეწეროს, რომ ჰქონდეს მონაწილეობა საპროცესო საქმეებში. თვითონ ადვოკატს შეეხება კანონში არის ესეთი დებულება, რომ სტაჟიორ ადვოკატს უფლება აქვს ადვოკატის დავალებით განახორციელოს მისი უფლებამოსილება კანონმდებლობით ადგენილი წესით. მეორეს მხრივ კანონმდებლობა ნათლად არ არეგულირებს, რა შემთხვევაში შეიძლება სტაჟიორ ადვოკატმა განახორციელოს ეს უფლებამოსილება. მაგალითად, ჩემი ინიციატივა მდგომარეობს შემდეგში: თუ ჩვენ სტაჟიორ ადვოკატს ასოციაცია მისცემს მოწმობა სტაჟიორ ადვოკატის, გვექნება ადვოკატის შესაბამისი დავალება, მაგალითად ოფიციალურად ხელმოწერილი და ბეჭედ დარტყმული, სადაც გაწერილი იქნება სტაჟიორ ადვოკატის უფლებამოსილებები. ეს იქნება იმის წინაპირობა, რომ სტაჟიორ ადვოკატს მისცეს შესაძლებლობა პროცესში მონაწილეობის. შეიძლება დაიბადოს კითხვა დაცვის ხარისთან დაკავშირებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ადვოკატი მის დაცვის ქვეშ მყოფთან შეთანხმებით მიიღებს გადაწყვეტილებას, ჩაერთოს თუ არა სტაჟიორ ადვოკატი ამ საქმეში. შესაბამისად, თვითონ დავალებაც იქნება შემოსაზრული იმ უფლებამოსილებით, რასაც ადვოკატი მიანიჭებს სტაჟიორს. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს პირველ ინსტანციაში საქმის წარმოება, მეორე ინსტანციაში, მესამე ინსტანციაში. ასევე შეიძლება მხოლოდ ციხეში შესვლის, პენიტენციური დაწესებულების შესვლის უფლება ჰქონდეს. შეიძლება ეს დავალება იყოს ვადიანი, რაც გამორიცხავს სტაჟიორ ადვოკატის მხრიდან რაღაც გარკვეული უფლებამოსილების, თქვათ, გადამეტების ან სხვა საკითხები. თქვენ ძანეთ, რომ ანუ მოსამართლეების ნაწილი სხვაგვარად გამარტავდა, ანუ აქ საკანონმდებლო რეგულირების პრობლემა არის, ვაკუუმი არის თუ უბრალოდ ინტერპრეტაციის და ის მოსამართლეები გასაგებია, თქვენ აღნიშნეთ, რომ ასაკუთებდნენ, რომ სტაჟიორებს არ ჰქონდათ პროცესზე გამოსვლის უფლება.
ხა მოსამართლეები როგორ ასაბუთებენ იმას, რა თქმა უნდა, უბრალოდ და არგუმენტი ხოლმე, რომელსაც გაძლებენ ახლა. არა, არგუმენტად არაფერი არ მოყავთ, უბრალოდ როდესაც იწყებოდა პროცესი, მოსამართლე ეცნობოდა რომ ხარი წარმოდგენილი არის ადვოკატი და სტაჟირო ადვოკატი, ორდერში იყო ჩანაწერი ადვოკატი და ქვევით სტაჟირო ადვოკატი, თქვათ ედვარდ მარიკაშვილი. არანაირი დასაბუთება, ჩვეულებრივ მაძლევრებს უფლებას დაუსწრებოდი გარკვეულ პროცესში. დასაბუთება მაინც იყოს, რა თქმა უნდა, ადვოკატი ყავს, მეორე ადვოკატი უფლება თუ არა და უფლება ჩემთვის არა. არ მიშლის ხელს. დასაბუთება იყო მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც არ ფრთავდნენ უფლებას დაუსწრებოდი პროცესში. და მაგ შემთხვევაში პირდაპირ გეუბნებოდნენ, რომ ჩანაწერი იქ არის კანონში, რომ მხოლოდ მას შემდეგ, რაც აიღებ მოწმობას და ექნება ორდერი, შეიძლება. შეიძლება უშუალოდ პროცესის მიმდინარეობისას არ ყოფილიყო ეს განმარტებები, თუმცა პროცესის დაწყებამდეც, დაწყებამდე უფრო სწორად, იყო ეს მოსამართლეების მხრიდან, რომ არ ქონდა უფლება მიიღო მონაწილეობა პროცესში. ანუ ეს უფრო მოსამართლის კეთილნებაზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩანაწერი იმპერატიულად გზავნავს ასეთ რაღაცას. მე როგორც გავიგე ინიციატივა რა შემდგომარეობს ეს, რომ ადვოკატ სტაჟიორს, რომელიც გადის სტაჟირებას და პროფესიულად უნდა გაიზარდოს, მას მიუწევთ უფლება, რომ ადვოკატთან ერთად ესწრებოდეს პროცესს, ადვოკატთან ერთად შედიოდეს ციხეში, თუ დამოუკიდებლად უნდა მიუწევთ ეს უფლება მოსლებს. მე ვფიქრობ, რომ დამოუკიდებლად ამის მიცემა არასწორია, იმიტომ რომ ადვოკატ სტაჟიორი, იმიტომ სტაჟიორი ისწავლობს ადვოკატისგან როგორ უნდა აკეთოს საქმე. თუ კი ინიციატივა ალბათ იმ კუხით წავა, რომ მხოლოდ ადვოკატთან ერთად დაესწროს პროცესს, ადვოკატთან ერთად შევიდეს საჯანსრულების დაწესებულებაში და რამემს გავსი რეგულაციები გვექნება. ან სასამართლოზე საპროცესო მოქმედებებში მონაწილეობა მიიღოთ, მე როგორც მე ვფიქრობ შეიძლება ეს უფრო სწორად თამხო. ტერმინიზო დავას პროცესი მარტო სასამართლო პროცესია საუბარი თუ სისხლის სამართლის? სისხლის სამართლის მათ შორის საგამოძიებო ორგანოებში შესხვის უფლებაც რომ ანუ დღეს ეს შეზღუდული არის, თქვათ გამოძიებო საგამოძიებო მოქმედების წარმოების დროს ადვოკატთან ერთად თუ არის სტაჟიორი, უცხოდავენ, თქვა გამოძიების უფლებას. უფრო კეთილნებაზე არის დამოკიდებული საგამოძიებო ორგანოების და მათ წარმოადგენლების მისცემენ თუ არა უფლებას სტაჟიორ ადვოკატს მონაწილეობა მიიღოს საგამოძიებო მოქმედებაში. თქვენი ხედვა როგორი არის? შეიძლება იყოს რაღაც მოქმედებები ან რაღაც პროცესი ან რაღაც სადაც სტაჟიორ ადვოკატი დამოუკიდებლად, ადვოკატისგან დამოუკიდებლად მხოლოდ მარტო შეასრულებს რაღაც მომსახურებას კლიენტისთვის. ვფიქრობ, რომ გარკვეული გამონაკლისები შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, მაგალითად შეიძლება ადვოკატს შეუმსუბუქდეს საქმიანობა, როდესაც ის პენიტენციურ დაწესებულებაში შედის მის დაცვის ქვეშ მყოფთან, არა არსებით საკითხთან დაკავშირებით, არამედ რაიმე კონკრეტული, უფრო სწორად რაიმე ფაქტობრივ რაღაც დაზუსტება უნდა ან რაღაც ისე. მათ შემთხვევაში უნდა იყოს ადვოკატის დავალება. დიახ, დავალებით და მაგრამ ეხო უფრო არ არის, ჩემი აზრით უფრო შეიძლება იყოს ადვოკატის თანაშემწე, რომელიც ასე ადვოკატია, იმის საქმე და რა სტაჟიორის, ნუ სტაჟიორის იდეა ის არის, შენ ადვოკატმა ასწავლო როგორ უნდა გააკეთო ეს. ეხა როგორ არის ეს სტაჟიორობა? დამთავრებული უნდა ქონდეს რა. კი და გამოცდა ჩაბარებული გაქვს. და ორდერშიც წერი, ანუ ორდერს, ხო ესე არა, უკასერვიდიური დახმარების სამსახური რო გასცემს, ორდერში წერია, რომ თქვენ ადვოკატთან ერთად ხო ჩანაწერში წერია, რომ სტაჟიორ ადვოკატსაც შეუძლია. კანონში არის, კი. ოკეი. ანუ ძირითადი პრობლემა ის არის, რომ პრაქტიკაში ამის არასწორი ინტერპრეტაცია ხდება, ანუ არ ესმით, რომ თუ ეს შესაძლებლობა არის, შეიძლება რომ საპროცესო კანონებში, ანუ საპროცესო მოქმედებაში მონაწილეობა მიიღოს. მე მგონი გიორგი მერტი კარგი კითხვა დასო, ანუ მოთხოვნა ედუარდ არის ის, რომ საშუალება აქტიურად მოგეცეთ, რაც წესით ინტერპრეტაციის, სწორი ინტერპრეტაციის მიხედვით უნდა შესაძლებელი იყოს და ეს გავმართოთ ისე, რომ კანონში უკეთესად ჩაიწეროს, თუ რაც ბატონმა პალიკო მიკითხა, რომ შესაძლებლობა ასევე გაიღოს ორად და იყოს რაღაცა საპროცესო მოქმედებები, რომლის განხორციელების შესაძლებლობა სტაჟიორ ადვოკატს ქონდეს. ხო, დამოუკიდებლად. ანუ კითხვა, ჩვენი კითხვა არის, რომელია თქვენი მოთხოვნა, რომ იმის მიხედვით ალბათ უფრო სწორედ მიგრძელოთ. ალბათ ამ ინიციატივის მთავარი იდეა არის ის, რომ სტაჟირ ადვოკატებს თავიდანვე მიეცეთ განვითარების შესაძლებლობა პროცესში აქტიურად ჩართვის გზით. თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება, ეს იდეა არ იქნება უგულებელ ყოფილი, როდესაც სტაჟიორ ადვოკატი ამ ყველაფერს განახორციელებს ადვოკატთან ერთად. შესაბამისად, ჩემი საკანონმდებლო ინიციატივის არსი
არ დაიკარგება იმ შემთხვევაში, როდესაც მხოლოდ ადვოკატთან ერთად ექნება თქვა სტაჟი ადვოკატს პროცესში მონაწილეობის უფლება. ერთი კითხვა მაქვს, სტაჟი ერთ ადვოკატს რამდენი სტაჟიორი შეიძლება ყავდეს? არ არის სტატგენი. არ არის. შეიძლება 10-20 ყავდეს. მოდი ცოტა უფრო შორს რო წავიდეთ, აი თქვა რა შეიძლება იყოს შეზღუდვის მიზანი, ხო? თქვა სამოქალაქო საქმეებთან დაკავშირებით კი არ არის რაღაცე. პირველ სპეციალზე არ გვაქვს, მეორეზე მეზე. ამ შემთხვევაში ყველა ინსტანციაში მოითხოვება ადვოკატს ჩაბარებული კონდეს გამოცდა, ხო? და კონდეს შესაბამის სერტიფიკატები. რა თუ ჩაბარებულია გამოცდა სტაჟიორ ადვოკატს, რატო შეიძლება დამატებით შეზღუდვები შეუქმნათ? ხო, ეს ვისთვის არის ეს შეზღუდვები შემოღებული? ანუ მე თუ მინდა რომ კონკრეტული პირი ავიყვანო ადვოკატად, რომელსაც გამოცდა ჩაბარებული სტაჟიორის სტატუსი აქვს, მე მას ვენდობი და მის კვალიფიკაციას ვენდობი და ეს კვალიფიკაცია ისე კი არ არის მხოლოდ ჩემზე დადასტურებულია თან გამოცდის ჩაბარებით, რატო არ უნდა მქონდეს უფლება რომ ქრიანად შევიდეს ამ სფეროში? ორ ეტაპიანი არის ეს ადვოკატ ასოციაციის წევრი რომ გახდეს იურისტი, ჭირდება გამოცდას და ჭირდება შრომითი გამოცდილება. შრომითი გამოცდილება არ აქვს? ხო, აი მაგვიდივარ ხო, შრომითი გამოცდილების კომპონენტს აქვს, შრომითი გამოცდილება მანამდე ქონდა, შრომითი გამოცდილება ის მაინც ხდება, არ ჭირდება სტაჟირება მაშინ. გავიგე. შრომითი გამოცდილების შემოღების მიზანი და მიზანი რა? გამოცდილების ეფექტური განხორციელება რა? სავარაუდოდ პრაქტიკული უნარები რომ ქონდეს. უფრო მარტივად საქმეს თქვა სასამართლოს თუ კლიენტს. ესე შევხედოთ მაშინ რა. შეიძლება ვეღაცა თქვას რომ ეს იმიტო არის შემოღებული, რომ სასამართლოზე არ მოვიდეს ადამიანი, რომელსაც არ აქვს გამოცდილება პროცესში მონაწილეობის, ხო? არ კლიენტს, იმიტომ რომ მე SMS-ის კონსტიტუციით რადგანაც დაცულება გარანტირებულია, გვწერია 52-ე, მოხში თვლი რომ სახელმწიფოს აქვს მათ შორის პოზიტიური ვალდებულება და არეგულირდეს ეს საქმიანობა და ხარისხიანი მომსახურება მეტნაკლებად ჭარბი. ხო, მე მგონია რომ ამ შემთხვევაში რეგულირება შეიძლება ცოტა მეტი დასაბუთება ჭირდებოდეს, ამიტომ მე უფრო შორს წავიდოდი ახლა და ვიტყოდი რომ თუ გამოცდა ჩაბარებულია შეიძლება ერთი კითხვა მაქვს, არ ვიცი, აი ელენემ თუ მოძებნეთ ან იქნებეთ თუ არ თმაც, სხვა ქვეყნებში თუ რა, მე რაც ვიცი გამოცდილებით, როგორც წესი უმეტესობა ქვეყნები ევროსაბჭოს სივრცეში მოითხოვენ როგორც წესი გამოცდასაც და სტაჟირებასაც. უბრალოდ სტაჟირების დროს როგორ არის დარეგულირებული, ანუ მე თვითონ ვემხრობი იმას, რომ რა თქმა უნდა დავაკმაყოფილოთ. მეორე საკითხია, რასაც ბატონი პალი გოგთავაზობს, ანუ კიდე უფრო შორს წავიდეთ თუ არა. ალბათ ყველა თან ხვდებით, რომ ესა შესაძლებლობა, რასაც ედუარდი გთხოვს, ალბათ უნდა დაკმაყოფილოთ ეს, მაგრამ პრაქტიკული კუთხით რა მე ვიცი, სხვაგან როგორ არის ეს? ამ ეტაპზე არ არის ჩემთვის ეს საკითხი. არც არ მინახია ჯერ. ოკეი. თუმცა მეორე საკითხიც არის, რომ არიან პროკურორ სტაჟირო პროკურორები და მონაწილეობენ პროცესში და კანონი პროკურატურის შესახებ კანონი არეგულირებს მათ უფლებამოსილებებს. მაშინ რატო უნდა მივცეთ ადვოკატ სტაჟიორებს მონაწილეობის უფლება პროცესში და დაცვის ხარისთან დაკავშირებით მიუხედავად ადვოკატთა კორპუსის ჩემი დიდი პატივისცემისა არ არის გამორიცხული რომ მოქმედი ადვოკატიც ადვოკატმაც შესაძლოა ვერ განახორციელოს დაცვა იმ ხარისხით. გარკვეულწილად თქვა რა, ამის კონტროლი არის ძალიან რთული, ხო? რაღაც რეგულაციების შემოღება შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს, რომ ძალიან კეთილი შეგვიძლია მიზანია, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება არაფრის მომცემიც არ იყოს. უფრო კაფეო კრიტერიუმი სადაც არის, როცა გამოცდაზეა საუბარი ტესტირება, ეს გასაგებია. მე საერთოდ ხერხი ვქნებოდი, რომ თუ ადამიანს გამოცდა ჩაბარებული, მით უმეტეს ამაზე შორსაც მიდიან და არიან ქვეყნები, სადაც შეიძლება ეს არ იყოს რეგულირებული. გამოცდა იყოს ტესტი კი ბატონო, ერთი საფეხური იმის იქეთ ყველა შეზღუდვები აღარ უნდა იყოს ჩემი აზრით. კიდევ ერთი საკითხი ბძანეთ და მე. ანუ როგორც ვიცი, როგორც ჩემთვის ნობილია, ადვოკატთა ასოციაცია აქტიურად მუშაობს თვითონ სტაჟიორ ადვოკატის როლის გაზრდაზე და ამ კუთხით აპირებენ საგამათლებლო პროცესის შემოღებას, გამგზობადი საგამათლებლო პროცესის შემოღებას, როგორც ეს არის მოქმედი ადვოკატების შემთხვევაში. და კიდევ რაღაც სხვა რეგულაციებსაც მოგონი რომ თუმცა საკანონმდებლო ეს ასეთი საკანონმდებლო ინიციატივები მოიწია. ერთ საკითხს კიდე მე დამატებით ხოლმე თერენე, რადგანაც ამაზე ვიმუშაობთ, ერთი პრობლემური საკითხი ასევე ამავე კანონში და თუ კი მომზადება შეიძლება გავითვალისწინოთ, ეს არის
ადვოკატის მოქალაქეობის შემოფარგლის საკითხი, რაც წერია ამ კანონში და შეგვიძლია ამაზეც თუ კი ფიქრობთ, ხო საქართველოს მოქალაქე შეიძლება იყოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი, რაც აბსოლუტურად დისკრიმინაციულია, იმიტომ რომ არანაირი ახსნა არ აქვს, რატო არ შეიძლება იყოს საფრანგეთის მოქალაქე, რომელიც ხოლობს საქართველოში, მუდმივად საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი, თუ კი გამოცდა ჩაბარებული აქვს, განათლებაც მიღებული აქვს. ფაქტია, რომ ეს შეზღუდვა არის არასწორი და სხვა პრობლემებს წარმოშობს ხოლმე და ამავე ინიციატივის ფარგლებში ალბათ ეს თუ მოაქცევთ, მე მგონი არ იქნება და რადგანაც მაინც უნდა დავწეროთ და სავარაუდოდ ყველა გეთანხმდებით, რომ დასაწერია ეს ცვლილება, რაც ახლა იქნება წარმოქმნილი. ეს ფაქტია, რომ სხვადასხვა საკითხებიანი და ეს მას შეიძლება მეორე შეუშავოს. ერთად თუ გავა. ხო, გადგატანის დროს. ხო, შეიძლება დიდი. თავისთავად წარმოგენილი იდეა შეიძლება რომ განხილვის, ანუ შემდგომი მუშაობის გაგრძელების საშუალებას მოძლევდეს, უბრალოდ უნდა ჩამოაყალიბოთ კომპეტენცია რა კომპეტენციის ფარგლებში ისინი დამოუკიდებლად მოქმედებენ, რა კომპეტენციის ფარგლებში შოულთ ადვოკატის ვთქვათ მიდობილობით და ბევრი საკითხი იქნება გასაწერი უბრალოდ რომელი კონკრეტიკა იქნება საჭირო, რომ ამ საბოლოო კანონპროექტის სახე მიიღოს და გახდეს განხილვის ღირსი საკანონმდებლო ორგანოში. კეთილი. მე მგონი, ყველგან თანხმობა გვაქვს იდეური ყველასგან, გადახვალთ სამუშაო პროცესზე და კანონპროექტის სახით მედია უკმოალ პარლამენტში დეპუტატები ხილავენ ამ საკანონმდებლო ინიციატივას. დიდი მადლობა. მადლობა. მოგესალმებით. მე დღეს წარმოგიდგენთ ბატონი როინდია სამიძის ინიციატივას, რომელიც უკავშირდება ქორწინებასთან არსებული, ასე ვთქვათ, ქორწინების საკითხზე არსებული კანონის დახვეწას. თან ხვდებით ყველა ალბათ, რომ ადრეული ქორწინება საკმაოდ წვავე პრობლემას წარმოადგენს არა მარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო დონეზე. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ესეთი კანონმდებლობის შექმნა, რომელიც ამ პრობლემისგან მაქსიმალურად დაგვიცავს. თავდაპირველად მინდა ვისაუბრო პრობლემის არსე და იმ საფრთხეებზე, რომელიც ახლავს ამ ადრეულ ქორწინებას. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ადრეული ქორწინება საფრთხეს უქმნის თავად ცირეწლოვანის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის მდგომარეობას, რადგან სტატისტიკის მიხედვით, რომელიც წარმოდგენილია პრეზენტაციაში, ნათელი ხდება, რომ 5ჯერ მეტია, ასე ვთქვათ, 15 წლამდე ადამიანის მშობიარობის სიკვდილიანობის რისკი ჩვეულებრივ მაჩვენებელთან შედარებით, როდესაც 18 წლის ქალი მშობიარობს. ამ დროს ბიოლოგიურად მზადყოფნა არსებობს, ასევე დიდი რისკია მუცლის მოშლის. შესაბამისად, საფრთხე ემუქრება პირის ჯანმრთელობას. ასევე ადგილი აქვს ადამიანის უფლებების დარღვევას, რადგან შესაძლოა ეს განხილვის იქნას როგორც ბავშვთა მიმართ ძალადობა, რადგან შესაძლებელია არასრულწლოვანი აღმოჩნდეს ისეთ პირობებში, სადაც მასზე ხორციელდებოდეს როგორც სექსუალური, ისე ფსიქოლოგიური ძალადობა. ასევე ეს იწვევს განათლების პრობლემის წარმოშობას, რადგან პირები, რომლებიც ადრეულ ასაკში ქორწინდებიან, ანებებენ სწავლას თავს, რაც ნამდვილად პრობლემას წარმოადგენს და ეს იწვევს შემდგომში სოციალური ინტეგრაციის შეფერხებას. აქ წარმოდგენილია სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც 15 წელზე ნაკლები ასაკის გოგონებში უფრო მაღალია სიკვდილიანობა, რაც უკვე აღნიშნია. ასევე სახალხო დამცველის ანგარიში ნათქვამია, რომ 2011 წლიდან 2013 წლამდე 15 წლამდე პირებმა დაანებეს სწავლას თავი, სწორედ ნადრევი ქორწინების გამო, რაც განათლების პრობლემას უკავშირდება. და ამ იდეის ავტორი თვლის, რომ ამ პრობლემის გადაჭრის გზად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ შევიდეს კანონმდებლობაში ცვლილება, რომლის მიხედვითაც აიკრძალება არა მარტო სექსუალური კავშირი 16 წლამდე მიუღწეულ პიროვნებასთან, არამედ არარეგისტრირებული ქორწინებაც, რადგან შესაძლებელია პირები ამბობდნენ, რომ ერთად თანაცხოვრობენ და არ აქვს სექსუალური კავშირი, მაგრამ რეალობა ამ ფაქტთან შეუსაბამობაში იყოს, რაც საფრთხეების გამწვავებას იწვევს და ინიციატივის ავტორის მოსაზრებით პრობლემის გადაჭრის ასეთი გზა შეიძლება განხილვას როგორც პრევენციული მექანიზმი, რომელიც შეამცირებს ამ პრობლემასთან დაკავშირებულ საფრთხეებს. გმადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა, ანი. ბატონობა. მოდით ეს ვთქვათ რა, ერთ ცოტა უფრო კონკრეტიკაზე დავითეთ, იმიტომ რომ მაგალითად შინაარსი რა არის ამ ინიციატივას. ეს ჩვენ გვაქვს ნორმა, რომელთან ქორწინება დაშვებულია 18 წლის ასაკში. შობლების თანხმობის შემთხვევაში 16 წლის ასაკში. შობლება მოიგეს ამ ქმედა უკვე. სასამართლოს გადაწყვეტილება. სასამართლო.
ამ შემთხვევაში ამაზე უფრო შორს მივდივართ და ვცდილობთ, რომ ყველა ის შემთხვევა გავაკონტროლოთ, რაც ამ დეპირებზია ლაპარაკი. ხო, 16-ამდე პირებზე რაც არის, ხლიანად თქვათ, არ რეგისტრირებულ ქორწინებებში შინაარსთან მივდივართ. ანუ რა გვინდა რომ ვქნათ, რა გვინდა რომ ვაკონტროლოთ, როგორ და რა, აი რა მექანიზმი იქნება, ეგ მინდა რომ დავინახოთ. და ვინ გააკონტროლებს? რას ნიშნავს აი თქვათ, დავწერეთ რომ ну ერთი რო აკრძალული არის თქვა არასოცლოვანთან სქესობრივი კავშირი რაც იწო სიცხის სამართლის საშუალო გასაგებია აა მეორე შემთხვევა არარეგისტრირებულ ქორწინებას აი ეგ გამაკეთ რას გულისხმობთ ამაში რა შეიძლება რომ იყოს ვინ გააკონტროლოს როგორ მოვიდეს არ ვიცი რა რეგულირება არარეგისტრირებულ ქორწინებაში როგორც აღნიშნე შეიძლება ვიგულისხმოთ ის ფაქტი როდესაც პირები თუნდაც არასოცლოვები ან სრულწლოვანი და არასოცლოვანი ერთობლივად იწყებენ ცხოვრებას, აქ შეიძლება თქვან, რომ მათ შორის არ არის სექსუალური კავშირი. დიახ, მაგრამ რეალურად ეს სექსუალური კავშირი არსებობდეს. და ამ ფაქტის, ასე ვთქვათ, თავიდან აცილების მექანიზმი შეიძლება იყოს ის, რომ გამომძიებელი მიდიოდეს კონკრეტული ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში და იძიებდეს ამ ფაქტს და ამ ფაქტების დაფიქსირება შესაძლებელი უნდა იყოს ხელი ხაზის მეშვეობით. იქ იქნება შესაძლებელი მოსახლეობის მიერ, ან თუნდაც ნებისმიერი პირის მიერ, რომელიც დაინახავს მსგავსი პრობლემის არსებობას, შეატყობინოს ცხელი ხაზის მეშვეობით გამომძიებელს და შემდეგ გამომძიებლის კომპეტენცია შედიოდეს ის, რომ მივიდეს კონკრეტულ ადგილას და გამოკითხვის ფაქტების შეჯერების და ყველა გარემოების გათვალისწინებით შეძლოს და შეაფასოს სიტუაცია, რამდენად ხდება კანონის დარღვევა ან არ ხდება. ამას კონდეს ეკითხა. ხო, ანუ ჩემი პრობლემა, იდეა კარგია, ერთადერთი პრობლემა ის მაქვს, რომ მე მგონი რეალურად ის პრობლემა, რაც გვაქვს 16 წლამდე არსებულ არარეგისტრირებულ ქორწინებასთან მიმართებაში, მაინც დარჩება, რატო? იმიტომ რომ დღესდღეობისაც ხო, თუ თქვათ არსებობს, ვიცი ძალიან კონკრეტულ რეგიონებში ეს პრობლემა. რომც თქვა მივიდეს, გამოკითხვა ჩატარდეს, თქვათ, იტყვის ეს, რომ არ მაქვს კავშირი და ოჯახში რომ როდესაც ეს გოგონა ცხოვრობს, ხო? იგივე პრობლემა გვექნება ალბათ. მივა, თქვათ, გამომძიებელი და იტყვიან, რომ უბრალოდ გვეხმარება ოჯახში და სულაც არ არის ის არარეგისტრირებულ ოჯახში. ანუ გამოსავალს მაინც იპოვნიან. ერთადერთი მე მომწონს ის იდეა, რომ ასე ვთქვათ, პრევენცია მოვახდინოთ და ის მინიმალური არგუმენტი რაც შეიძლება გაუჩდეს. პოტენციურად თქვათ სრულწლოვანს ამოვაგდოთ, მაგრამ სხვა არგუმენტი შეცვლის. იტყვის რომ ოჯახში მეხმარება. რესპონსის მხოლოდ მაინც არ შევა ოჯახში. ხო, ან რაღაცას მოიფიქრეს კიდე, ან ჩვენთან ცხოვრობს, იმიტომ რომ ოჯახს არ აქვს შემოსავალი. ოდესაც თქვა, რომ დაარეთ სხვა რეგისტრირებულ ქორწინებაში. ხო. ვოთ მე რა თქმა პრაქტიკა თავს ვერ დავდებ პროცესიათვის, მაგრამ აი რეგიონები ახცენა თამარმა და ეხლა არის გამოწვევა კონკრეტულ რეგიონებში ვიცით და ქვემო ქართლში მაგალითად და ხო კახეთშიც მათ შორის ხო ხო შორის არის რამოდენიმე სოფელი სადაც ეს პრობლემა მწვავედ გას მე რაც ყოფილა და მინახავს რამოდენიმე ორი თვის წინაც ვიყავი ამ სოფელში ჩასულ და ამ თემაზე ვისაუბრე ანუ ეს არის ოჯახები აღიქვამენ ამას ესე რომ мама მაგალითად იღებს საჩუქარს მოვალ მეუღლის ოჯახისაგან და მზად არის საკუთარი შვილი, რომელიც თქვათ არის 14-15 წლის გაატანოს მას. ანუ როდესაც ძალადობით ხდება მოტაცება და ოჯახი ამას ახმაურებს, ბუნებრივია მაშინ პოლიციის რეაგირება არის. როდესაც ნებით ხდება, ანუ ბავშვია და ვერ იგებს ამ ყველაფერს ჯერ კიდევ ვერ აცნობიერებს, мама, დედა ამაზე თანახმარიან რაღაცის არაცნობ და ქორწილისგება ჩვეულებრივად ეს ცერემონია ესე ვთქვათ. ეს არის პრობლემა ხა. არ ვიცი არის თუ არა პოლიციაც არ ერევა, ხო, იმიტომ რომ არის დაზარალებული არ არის იდეაში. არ დაზარალებული ბავშვი არის, მაგრამ ამას არავინ არ ვაღიარებთ. ამიტომაც იდეაში არ ვიცი რამდენად სწორი გზა ამ პრობლემის გადასაწყვეტად ინიციატივა, მაგრამ ვფიქრობ, რომ თუ კი პრევენციის კუთხით შევხედავთ ამას და იქნება ამ კანონს თუ კი ვთქვათ მიიღებს პარლამენტი, არ ვიცი და მე ამას მოყვება გარკვეული პიარ აქციაც მიწოდება საზოგადოებისთვის უწერდეთ და ყველა ქორწინება რეგისტრირებულ თუ არარეგისტრირებულ რომელიც არის 16 წლის ასაკს ქვევით არის დაჯვადი სისხლის სამართლის წესით და არა მარტო სექსუალური კავშირი რაც დღემდე გვაქვს ამეთ ქორწინებად შეიძლება ამას რაღაც ეფექტი ჰქონდეს ეს არის მე მგონი მე როგორც დავინახე ანას ინიციატივა ხო დაჯვადი ქორწინება არც ერთი არ არის დასაშვებია ქორწინება 18-დან და 16-დან რეგისტრირება არ არის ეს ქორწინება სამართლებრივად თუმცა სამართლის თანხმობით შესაძლებელია და 16 წლის მოქალაქეს აქვს სექსუალური თავისუფლება და ეგ არის და 16 წლის მიუღწევას არ აქვს ეგეც არის მათ კატეგორია 16 წლის პირს სექსი შეიძლება ჰქონდეს რაც ვერ ექნება ან ვერ ექნება რა არ არის კანონით
Дарегулировать. Сустрованиса, да, технозас миксовал, пишорис, корцин, сексуальный группе, то парегам, что это данный шаблон, криминализация, криминализация, криминализация. Ай, когда надо, что так мы сейчас миукцеве ладами, когда мы с гонебу сейчас жулеби, важнее, чем вот халяра, как мишело бы, ара десять, трубош так смотрись. Сатхо прометь иман дары чем есть. Чем будет как зугат, сильно да дебе, то тут гава кете би, хоть сильно да дебе хвора, либо алами чего сауд собери конкрету ли, да, а зугат и че ли бы его. Алло, сам дед, хо, алло, дед, что таки бы конкрету механизм хвора, алло, сам дед, проблемы с арсквеской, как фонд. Там, как сказать, бы это, а мы тут с вами сейчас фонд вообще. Убралот мити те були гором. Серта шо со практикит, нормалу расекат мичне улиат фрамети цели. Да, и камде диахан фрамети цели с мичне ва каматре були емитром. И камде чаму галбе белия ировне барогорц психологи урат, а се биологи урат. А не есть рекомендация ромокцет, а и кое-что от кого-то не азит нахотро. Вот я сайта чёрт со гамусли беру, гоня хапатла сори, кое харав. Сухак как не пишено говори, я гамусли, бас садас дажади арис, туари садми дажади, скауси уте, то есть гамусо мату сакато зарвек не бадар цимуле буйвар. Сухак как не пишено говори, садас мультикультурули эребия ганса буйвар. Гамусли беру калштиан, там же арги. Ара саугроп цивилизебу самарозе хада, саугроп, са социуме бзеру мешиц. Есть проблема тарахи кмеба. Ровно хоть рогори. А туки арсесети мухлеби рогори формулиреба мухлебис. Да, туки если не арсе, то та рогор муша вообще. Хе, да, вот это мереше, да, сам кицем бы пикроп не бруме пара. И да, это эртират, аргик не балбат марту тащи с гарда. Рад паликом, то механизм мира арисим. То рот рестре обидерта, да, тигам саури, да, их не бацуле, батуше вида. Сагаму дзебо. Мокмедевис განხორციელების მიზნით მივიდეს და გამოკითხა განახორციელოს დღესდღეობითაც. Როცა ვლაპარაკობ 16 წლამდე მიუღწეველთან მიმართებაში სქესობრივი კავშირი ძალიან მარტივია ბოდიში რომ ვიღებ მაგალითს, მაგრამ ქვემო ქართლში მე თვითონაც ყოფილვარ და გეუნებიან კონკრეტულ მაგალითებს, მათ შორის იცის პოლიციამ, მაგრამ არანაირი რეაგირება არ ხდება. Ამიტომ რა შეიძლება იყოს სამართალდამცავი ორგანოების მიღმა კიდე მექანიზმები. Ану чего открыть это, когда ожидаешь тебя до бисипи, когда сакартолщик, как магам схваган, когда социальный мужак из мигмак, и дерами специальный механизм биарсе бабс, речей леба, а вам окметот. Рой его сепектури, тула гадца смогу пикреп, чтобы комплексури система шемок тавасот. Да, а себе гулах тела пкетула, нам могу пик наход рамтена тесарис, ану ахали механизм шекмак иара. Арамедру мияба, арсебу система. Синям дошем трошек, олтыски твоих неба пинасептан. Диди Мадуба мог это сделать, машина не рожа, чего джамот, как это смогло, не без магал, ты без модзиба, так вот, мачу с механизмом, бюро, мы там нам тква, робот, потом надо, надо, потом надо, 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 парламент, да, тут есть магали тебе кнеба, мы руку еще гузили, откуда с акцией, надо дебат, да, парламент из формачит, откуда дискуссия, комитет из формачит, а бат и кнеба, тут я мас, если вы повитаете, я себе, тут я кнеба, мы не будем машин, еще гузили, варим, и зарут, тут я мог хавать, если мы тоже, а там где-то мы с вами, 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 вот арам вот генерик не вам указал, какие арчи кобалиас миргам указанили, писак абдулот и надо тебе сидия, румесат заза сангура шунит арам вот ген заза ктхот. Могу сама бит. Чем смерть арам вот генерил инициатива румес презентация со стрессом охтен, арзален актуалур тема румес цехеба салдебло сам хадро сам сахурис гаукме бисакит хсе. Первое, что это, ну, полудрос мира был, тогда с министром мира был газ, когда лебедь михаил, тхисра сам савал дебул сам хедро сам сахурит чеба, рамдинец армод ге сам хедро сам сахур сесецкий тхизнишний скош чеба.
რომ შევხედოთ სავალდებულო სამხედრო სამსახური რამდენიმე თვით ადრე მიიჩნეოდა თავდაცვის სამინისტროს მიერ გამოძახებული პირები, სასჯელო ხსულების და პრობაციის სამინისტროს მიერ გამოძახებული პირები და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოძახებული პირები. სავალდებულო სამხედრო სამსახურის შემთხვევაში, როცა თავდაცვის სამინისტრო იძახებდა ამ პირებს, მათ გარკვეული სამხედრო სწავლება, გარკვეულ სამხედრო სწავლებებს გადიოდნენ. იარაღთან შეხება ჰქონდათ ძალიან მცირე ნაწილს მთლიან ჯამში. მაგრამ დღეს გვრჩება სიტუაცია, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოძახებული სამხედრო პირები და სასჯელო ხსულების მიერ გამოძახებული პირები არიან უბრალოდ დარაჯის ფორმით ყოველ მესამე დღეს გარკვეულ ობიექტებზე უწევთ მისვლა, ხელკეტით და რაციით შეიარაღებულებს უწევთ 24 საათის განმავლობაში მორიგეობა. რაც ფიქრობ, არის ძალიან ცუდი ახალგაზრდების განვითარებისთვის. მაგალითად, პირი, რომელსაც სკოლის მოსწავლე, რომელიც დაამთავრებს სკოლას, 18 წლის არის, უნდა ერთი წელი მოემზადოს ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩასაბარებლად და ერთი წლის შემდეგ ჩააბაროს ეროვნული გამოცდები, რომ მიიღოს კარგი ქულა, შესაბამის დაფინანსება ან ასე შემდეგ. ამის უფლება პირს ირიბად ერთმევა, იმიტომ რომ როდესაც სკოლას დაამთავრებს, საშემოდგომო ან საგაზაფხულო გაწვევის შემთხვევაში აუცილებლად გაიწვევს რომელიმე ორგანო და ერთი წლის განმავლობაში ფიზიკურად ვერ შეძლებს განვითარებას. იგივე ეხება ბაკალავრიატის დამთავრებულ პირებს, პირს, რომელიც ასრულებს ბაკალავრიატს, სურს მიიღოს კერძო სფეროში მუშაობით გამოცდილება და შემდეგ მაგისტრატურაში ჩააბაროს, აქაც მოხდება მისი სავალდებულო სამსახურში გაწვევა. პირს, რომელსაც არ აქვს მატერიალური შესაძლებლობა გადაიხადოს შესაბამისი თანხა და გადააავადოს სამხედრო გაწვევა, აუცილებლად მოუწევს მოახდინოს რაიმე სხვა ზომებით რეაგირება, რომ თავი აერიდოს სამხედრო სამსახურიდან. ეს იქნება ვალის აღება, რომ გარკვეული თანხა გადაიხადოს, ეს იქნება კორუფციულ სქემაში ჩარევა, როდესაც კონკრეტულ თანამდებობის პირს შესთავაზოს ქთამის სახით რაიმე სხვა მექანიზმით თავი აარიდოს სამხედრო სამსახურს, ან მოტყუება საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, რომელიც აგრეთვე კორუფციის საფრთხეს წარმოადგენს, არა ჩინოვნიკებთან მიმართებით, არამედ ექიმებთან მიმართებით და შემდეგ ამას უკუ ეფექტი ის აქვს, რომ კანონი თავადი თვალისწინებს, რომ სამხედრო სამსახურიდან თავის არიდება, არიდების სამართლებრივი შედეგი შეიძლება დადგეს, რომ პირს გარკვეულ სახელმწიფო თანამდებობაზე დანიშნა შეეზღუდოს. ამ ყველაფერსაც ძალიან სერიოზული უკუ ეფექტი. აგრეთვე მთავარი ფაქტორი ერთ-ერთი არის ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა. იმიტომ რომ ამ პირებს, რომლებიც გაწვეული არიან სამხედრო სამსახურში, უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროდან და მარტო პენტენციური სასჯელო ხსულების სამინისტროდან, მინისტრების ბრძანების საფუძველზე ნიშნავთ გარკვეული ხელფასი. ეს ხელფასი ძირითად შემთხვევაში არ აღემატება ხოლმე ასლარს, მაგრამ ამ პირების მოცულობიდან გამომდინარე საკმაოდ სერიოზულ თანხას შეადგენს ბიუჯეტიდან, რომელიც ვთვლი, რომ არამიზნობრივი თანხა. აგრეთვე ამ პირებზე გაიცემა რესურსი და ვთვლი, რომ კვალიფიციური კადრების მომზადების შემთხვევაში, რომ ამ სამსახურებმა მომზადონ კვალიფიციური პირები იმისთვის, რისთვისაც რეალურად ამ პირებს იყენებენ, იქნება გაცილებით კარგი ეფექტი, რადგან 24 საათის განმავლობაში ზირთა შემთხვევაში უწევთ არაფრის კეთება ამ პირებს და უბრალოდ სახელმწიფო ფორმის ტარება. ეს ამ პირებისთვისაც ცუდი არის და სახელმწიფოსთვისაც უკუ ეფექტი აქვს, იმიტომ რომ ეს პირები თავად ვერ შეასრულებენ იმ მოვალეობებს, რაც შეიძლება მათზე გათვლილი იყოს, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში მათ უწევთ შემოწმება გარკვეული საშუალებებით, რამდენად შეიძლება ბომბი შეიტანონ მანქანით, იმიტომ რომ რამდენიმე სამინისტროში, როდესაც ეზოში მანქანა შედის, სარკის მეშვეობით ამოწმებენ, რამდენად შეიძლება აკრძალული ნივთიერება მოხდეს სამინისტროს ეზოში ან კონკრეტულ სახელმწიფო დაწესებულების ეზოში. ამ პირებს აღნიშნული კვალიფიკაცია არ აქვთ. შესაბამისად, როგორც სახელმწიფოსთვის, ისე პირებისთვისაც ძალიან ცუდია ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახურის არსებობა. როდესაც მე პრეზენტაციას ვამზადებდი, მინდოდა შედარებით ობიექტური ყოფილიყავი და მომეძია დადებითი მხარეები ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახურის. ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახურს არ აქვს არანაირი დადებითი მხარე, იმიტომ რომ თავდაცვის უნარიანობა ქვეყნის უზრუნველყოფილი ამითი არ ხდება, ხდება პირების ჩამოშორება მათი განვითარებაზე, იწევს კორუფციის საფრთხე სხვადასხვა სფეროებში, რომელიც უკვე აღნიშნე, და ძალიან ბევრი სხვა უარყოფითი მხარეები, რომლებიც პირებს ეკისრებათ და შესაბამისად თვლი, რომ გასაუქმებელი არის ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახურის არსებობა. კონსტიტუციაში ჩვენ გვიწერია, რომ ყველა მოქალაქის ვალია დაიცვას ქვეყანა და გარკვეული განხილვების დროს პარლამენტში, როცა მე მგონი ახალ პოლიტიკურ ცენტრს ჰქონდა წარდგენილი ეს ინიციატივა, პარლამენტში იყო თქვა გამოთქმული აზრი, რომ ამ ვალდებულებას ვერ შეასრულებს მოქალაქე, თუ სავალდებულო სამხედრო სამსახურს გავაუქმებთ. თუ სავალდებულო სამხედრო სამსახურს არ გავაუქმებთ ამ ფორმით, მოქალაქე მაინც ვერ იქნება თავდაცვა უნარიანი ქვეყნისთვის, მაინც ვერ შეძლებს საომარი მდგომარეობის დროს ქვეყნის დაცვას იარაღით, იმიტომ რომ მას წვდომა არ აქვს ელემენტარულად იარაღთან.
შესაბამისად, ეს არგუმენტი, რომელიც ერთადერთი არგუმენტი არის ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახურის დასაცავად, გამოცვლილი აქვს ძირი და შესაბამისად არ რჩება არამედ რაციონალური არგუმენტი ამის დასაცავად. მადლობა ზაზა. ჩვენ პოზიცია ამას დაკავშირებულია, ჩვენ ინიციატივაც გვაქვს ამ თემაზე, რომელზეც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საკომიტეტო განხილვები იყო, მსჯელობა იყო პარლამენტში, აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ არანაირი არგუმენტი იმის, რომ ამ ფორმით არსებობდეს სავალდებულო საკითხი არ არსებობს, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც თავდაცვამ გააუქმა ეს. თუ თავდაცვაში არ ვაძლევთ ამ ადამიანებს რაღაც საშუალებას, რომ რაღაც ელემენტარული ცოდნა მიიღონ, სხვაგან მით უმეტეს არაფერი არ შეიძლება მიიღონ. ამიტომ ცალსახაა, რომ ეს გასაუქმებელია იმ ფორმით, რაც არსებობს. თუ ეხა ვინმე წარმოუდგენია, რომ ვთქვათ, ამის გამო კონსტიტუციური ჩანაწერი გაქრება, ესე არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ну რაღაც უნდა დისკრეციისაგანი მინისტრების სრულად დისკრეცია არის და მეორე მხრივ ჩემი აზრით ასეთი ფორმით საველდებულო სამხედრო სამსახური დისკრედიტაციას აკეთებს მათ შორის იმ ჩანაწერში რაც კონსტიტუციაში მე გირჩევა ну ესეთი ინიციატივა უკვე დარეგისტრირებულიც არის პრინციპში ჩვენ ინიციატივა სწორედ ამას გულისხმობს ჩვენ ვაპირებთ რომ თუ იქნება ამაზე ასე ვთქვათ გავაგრძელოთ მუშაობა მაგალითად საკონსტიტუციო სარჩელზეც იმიტომ სრულად აქვს ამ სარჩენს არსებობის უფლება, იმიტომ რომ ნუ რეალურად ეს ადამიანები ამ ადამიანების შრომას იყენებს სახელმწიფო. მე ერთ-ერთ რაღაცაში არ დაგეთახმა, რომ აი ბიუჯეტის ხარჯები იაფი მუშახელი არის. იმ საქმეს ვერ ასრულებს ნორმალურად, რაც შეიძლება რა. ანუ ამპირებს მაგალითად 500 ლარზე მეტი ხელფასი თუ ექნება პირს იმაზე მეტ შესატანს შეიტანს ბიუჯეტში, რასაც სახელმწიფო გასცემს მის ხელფასს. ეგ კიდე სხვა მიმართულებიდან არის არგუმენტი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რეალურად ეს ამ ფორმით სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა გაუქმდეს, ამას ჩვენ ხარს უჭერთ და ინიციატივაც უკვე არსებობს, ამიტომ რა ვიცი, რაღაცა დევანი. კი, ნუ ფაქტია, ზაზას ვეთანხმები ყველა იმ არგუმენტში, რომელიც ჩამოთვლილი იქნა, ეს არაეფექტურობა, ვთქვათ, არამიზნობრივი ხარჯები და ასე შემდეგ, საკმაოდ ბევრი პრობლემა არის. რეალურად ჩვენ თითქოს გაცხადებული ვქვათ, ვთქვათ, ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც, რომ პროფესიულ სამხედრო პროფესიულ არმიას ვაყალიბებდით და ასე შემდეგ, თუმცა რაღაცა ეს შემორჩენილი იყო ინკონსტიტუციური ჩანაწერი და რომელიც არსებობს. აი, ეგ ჩვენ კონცეპტუალურად უნდა გადავწყვეტოთ, ხომ კონცეპტუალურად უნდა გადავწყვეტოს, ჭირდება თუ არა სამხედრო სავალდებულო სამსახური თუ პროფესიულ არმიას და პროფესიულ სტრუქტურებს ვაშენებთ, იმიტომ რომ ეს ნახევრად ზომები ბუნებრივია იწვევს აი იმ არაეფექტურობას, რომელიც ამ სისტემას უკავშირდება და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ აქ ჩამონათვალში არ არის მაგალითად სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური, რომელიც ანალოგიური პრინციპით მუშაობს და კი, სამინისტრო ახორციელებს სისტემის გაცვლას. არა, ხო, სამხედრო სამსახური ცალკე არის, კი და ამიტომ მეც ვიზიარებ ამ ინიციატივას, უბრალოდ ეს დარეგისტრირებული, აქტუალური არის უკვე ისედაც და უბრალოდ სახელმწიფოს შესაბამის სტრუქტურებმა კონცეპტუალური გადაწყვეტილება უნდა მიიღონ ამასთან დაკავშირებით. საინტერესო იქნება საკონსტიტუციო სამართლის გამარტივება. მე უბრალოდ არ ვიცი, ერთი მესმის რომ თავდაცვის სამინისტრო თქვა პროფესიული მომსახურების კუთხით კონცეფციაზე, ვიცი რომ მუშაობს, უშიშროების საბჭოსთან ერთად მუშაობდა თავის დროზე რამდენიმე წლის განმავლობაში. კარგი იქნება რომ ნახოთ ის რა არის, მაგრამ რა არის თქვა ჩამნაცვლებელი, იმიტომ რომ ჩემი ლოგიკა მკარნახობს რომ ის პრობლემა რაც აქამდე იყო პარლამენტში ისევ დადგება, ხო? არ ვიცი, რაც თქვა წარდგენილი აქვს, რა არის თქვა ალტერნატივა, რაც შეიძლება იყოს ამ მომსახურებას რასაც ეწევიან სამინისტროებისათვის. მეც ერთ სამის დავაზუსტებდი. მადლობა ინიციატივისთვის, მოდე პრეზენტაციისთვის პირველ რიგში და მადლობა ის ავტორსაც. მე აბსოლუტურად ვიზიარებ ალკოს ხედვას კონსტიტუციასთან დაკავშირებით, თან შეიძლება შესაძლებელია თუკი ამას ვაქცეპტ აკონტენტ წინადადებად, განმარტებით ბარათში იყოს დამატებითი არგუმენტები, მათ შორის სახელმწიფოს თავდაცვა, დაცვა არ არის მარტო სამხედრო ღონისძიებებს არ გულისხმობს თავის თავში, ეს ეკონომიკასაც ეხება, კომუნიკაციებს ეხება, ხო, რო ჩევალთოს დამერტის საუკუნეში, ეგ თავი ეხება კომუნიკაციების სფეროს, ბევრ სხვა სფეროს ეხება, რომელიც მოიცავს. და ამავდროულად სამხედრო ვალდებულების მოხდა, რამდენად არის თავად სამხედრო საქმე, შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჯარში, მისი დაცვაში საქმე. ერთმა განმარტებასთანაც პრობლემა. ისე როგორც რამდენად არის სამხედრო სამსახურის მოვლა, საჯარახსულების ოფიცრის ფუნქციის შესრულება. ამიტომ ამ კუთხითაც შესაძლებელია იყოს არაკონსტიტუციური არგუმენტები, მაგრამ ეს ვალდებულება, ჩემი რომ მე ვიცავდე დაცვის პოლიციაში მუშაობდე, რომ
რამდენად შეესაბამება სამხედრო ვალდებულების მოხდას, რომელიც კონსტიტუციურად სახელმწიფოს დაცვისთვის აქვს მე დაკისრებული. ანუ ეს არგუმენტებით შეგიძლიათ მოიშველიოთ განმარტებით ბანაჩი. რეალურად როცა გქონდა მშენებლობა, აქ იყო ორი არგუმენტი. ერთი ხელისუფლების მხრიდან იყო არგუმენტი, რომ ჩვენ თუ ამას გავაკეთებთ და მთლიანად გავაუქვევთ, მაშინ ძალიან დიდი ხარჯები იქნება გასაღებია, რაც ნუ არ არის არგუმენტი რეალურად, იმიტომ რომ არ შეიძლება კონსტიტუციური ვალდებულება აქციო რაღაც სახელმწიფოსთვის იაფ მუშახელზე ხელმისაწვდომობად, ხო? ეს ერთი და მეორე ის, რომ ასე ჩემ თქვენ ამბობთ უარს პატრიოტიზმზე, სამშობლოს დაცვაზე და ასე შემდეგ, ეს არგუმენტიც არარელევანტური აბსოლუტურად, იმიტომ რომ არაფერი კავშირი დღეს არსებულ სავალდებულო სამხედრო სამსახურს არ აქვს თავდაცვასთან, თავდაცვისუნარიანობასთან, სამშობლოს დაცვასთან და ასე შემდეგ. თუ მართლა გვინდა რაღაცა მიმართულებით, ალბათ უნდა იფიქრონ იმაზე, რომ კონცეპტუალურად შეცვალონ მიდგომები, მათ შორის რეზერვის სამსახურთან დაკავშირებით, მათ შორის სხვადასხვა მიმართულებით. აზერბაიჯანი პატრიოტები კანონით არ ხდებიან, ეხლა პატრიოტიზმი ნებაყოფლობით ირჩება ჯარი, ვისაც უნდა წავა. ეხლა იძულებით რომ იყავ ჯარში ადამიანი და აჭერდება თოფსხელში, პატრიოტი ვერ ხდება. და მე თვითონ როცა არც აჭერდება თოფსხელში. არც აჭერდება. და მაგრამ ასე თანხობა გაქვთ ჩვენგან, შეგიძლიათ ამ კანონპროექტზე მათ შორის მე გირჩევდით, რომ ნახოთ ინიციატივები, რომლებიც მომზადებულია, ვისაც აქვს უკვე წარდგენილი პარლამენტში და მათ შორის განმარტებით ბარათებსაც ჩახედოთ და დამატებით ასევე ნახოთ თუ კი რამე დამატებით არგუმენტები გვაქვს, იმიტომ რომ შესაძლებელია და რაღაც ეტაპზე ეს ინიციატივები გაერთიანდეს, ერთად მოხდეს განხილვა. ეხლა არ ვიცი ამ პარლამენტის ფარგლებში ალბათ აღარ გაგზელდება მსგავსი მუშაობა. მაინც მეფიქრო, რომ ესეთი კანონპროექტების განხილვა ზოგადად ერთიან კონცეფციაში უნდა განიხილებოდეს, რათა ეს ინიციატივა მისაღები იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ წარმოდგენილი იქნებოდა რაღაც რეზერვის უფრო ეფექტიანი სისტემა, სადაც გაწეული იქნებოდა ეს ვალდებულებები, რაღაც ვალდებულება და ეს ხო არ გიცნის მოცემულობას, იმიტომ რომ მართლა გულახდება ყოველთვის იქნება ესეთი დავა, რომ ეს პატრიოტიზმი, ხო, ნუ ეს დავა მაინც ხელოვნური გამოა საბოლოო ჯამში. როცა ერთიანი კონცეფცია იქნება და გააზრებული იქნება, თქვა, თუ არ იქნება სავალდებულო სამხედრო სამსახური, მაგრამ იქნება ეფექტიანი რეზერვის სისტემა, რეზერვის სისტემა და მუშა სისტემა იქნება, მაშინ უფრო ადვილი იქნება გადაწოტილებების მიღება, ასეთ მუშაობას აკეთებს. გასაგებია. მოგეთ ამ რეზერვის სისტემაზეც ნახეთ, იმიტომ ჩვენი კანონი, რომელიც გვაქვს სამხედრო სარეზერვო სამსახურის შესახებ, ეს არც მუშაობს პრაქტიკაში, მე მგონი 2008 წელს მე აღარც მუშავია და საკმაოდ ხაროზიანია, მაგრამ მაინც ჩახედეთ, რა შეიძლება იყოს, ან როგორ უნდა იყოს კონცეფცია, თუ კი ამაზეც ფიქრებთ და არა მარტო თქვენას, არამედ რას ფიქრობენ ამაზე შესაბამის სპეციალისტები, იქნებ ესეც მოიწიოთ, ხო? და განმარტებით ბარათშია აისახოს ეს. ვიფიქროთ იმაზეც, რომ არა კონსტიტუციურია ეს ყველაფერი და საკონსტიტუციაში თუ დავოთ ამაზე. მოიგეთ ძალიან. ჩვენ ვამზადებთ რაღაცა მართულებით. სიამოვნებით. მე ჩემი და გითხრათ ადამიანთა ინსტიტუტის სახელით, რომ ჩვენც ვიქნებ დაინტერესებული და თუ კი სიამოვნებით. მომდენო და სემესტრის ასაწყისში სტუდენტებს აქტიურად ჩავთავთ ამ საჩვენებს მზადებაში თუ გამოდი. ძალიან კარგი. შემდგომი პრეზენტაცია თამარ აბულაძის ექნება. ჩვენ სტუდენტს ინიციატივის ავტორის, იდეის ავტორიც და პრეზენტატორიც ეს ვქო თავად იქნება თამარი და საკითხი შეეხება მჯავრდებულთა ხმის მიცემის უფლებას. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენთ საკანონმდებლო ინიციატივას მჯავრდებულთა ხმის მიცემის უფლებასთან დაკავშირებით. ინიციატივა მიემართება საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლის მეორე პუნქტს, რომელშიც მართალია 2011 წელს შევიდა ცვლილება, მაგრამ მან ვერ აღმოფხვრა პატიმრების უფლებებთან დაკავშირებული საკანონმდებლო ხარვეზი. კერძოდ, როგორც მოგეხსენებათ, კონსტიტუციით არჩევნებსა და რეფერენდუმში მონაწილეობის უფლება ეზღუდებათ მჯავრდებულებს, რომლებიც საშელო ხსრულების დაწესებულებაში იმყოფებიან მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენით. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ საარჩევნო უფლების შეზღუდვა პირთათვის დასაშვებია შესაბამისი გამართლების შემთხვევაში, ან როდესაც არის ლეგიტიმური მიზანი და შეზღუდვა მიზნის პროპორციულია, მაგრამ ჩვენი კონსტიტუციის დანაწესი ამ საკითხთან მიმართებით ცოტა პრობლემურია. კერძოდ, ის პრობლემურია შემდეგ მრავალ საკითხებთან მიმართებაში, პირველ რიგში, როგორიცაა სასჯელის ინდივიდუალიზაციის პრინციპი. კერძოდ, ისე ხდება საარჩევნო უფლების შეზღუდვა პირისთვის, რომ არ ხდება დანაშაულის პიროვნების და დანაშაულის ხასიათის გათვალისწინებელი.
გათვალისწინება. Ასევე ამგვარი მიდგომა იწვევს არაპროპორციულ შეზღუდვას, არადა დამეთანხმებით ჩამოყალიბებული სტანდარტია, რომ არც ერთი უფლების შეზღუდვა არ შეიძლება თანაზომიერი გამართლების გარეშე. Საინტერესოა, რომ ვენეციის კომისიამ 2010 წელს, ანუ სანამ ცვლილება შევიდოდა კონსტიტუციაში, განაცხადა, რომ შემოგთავაზებთ, რომ მსჯავრდებულს ხმის მიცემის უფლება უნდა შეეზღუდოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მან ჩაიდინა იმდენად მძიმე დანაშაული, რომ პოლიტიკური უფლების შეზღუდვა ჩადენილი დანაშაულის პროპორციულია. Მას შემდეგ, რაც ცვლილება შევიდა ვენეციის კომისიის დასკვნაში, მკითხულობთ, რომ მართალია წინ გადადგმული ნაბიჯი იყო საქართველოსთვის, მაგრამ საარჩევნო უფლების შეზღუდვა დანარჩენ მსჯავრდებულებთან მიმართებით იყო მათ უფლებაში არაპროპორციული ჩარევა. შესაბამისად, მან მოუწოდა საქართველოს საკანონმდებლო ცვლილებებისათვის ცვლილებებისაკენ, თუმცა ეს სამცხოვრად არ განხორციელდა. Უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ამ დანაწესის წყალობით თავისუფლადაა შესაძლებელი, რომ პირს ისეთი დანაშაულის ჩადენისთვის შევუზღუდოთ ხმის მიცემის უფლება, რომელიც საერთოდ არ არის დაკავშირებული ზოგადად საარჩევნო უფლების შეზღუდვის მიზნებთან. ასევე კონსტიტუციური დანაწესი პრობლემურია სასჯელის მიზნებთან, როგორიცაა დამნაშავის რეაბილიტაცია და რესოციალიზაცია, დამეთანხმებით, რომ პატიმრის მოწყვეტა საარჩევნო პროცესისაგან, არათუ ხელშეუწყობს მის საზოგადოებაში დაბრუნებას და საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობას, არამედ პირდაპირ ავნებს მას. ამასთან პრობლემურია ისიც, რომ გადაწყვეტილების მიღება ხდება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე, არადა ევროსასამართლოს მკაცრი მოთხოვნა არის, რომ ისეთი სანქციის გამოყენება, რომელიც ზღუდავს დემოკრატიულობის გარანტიას, არ მოხდეს სასამართლოს გადაწყვეტილებისა და საქმის ინდივიდუალური გარემოებების გათვალისწინების გარეშე. შესაბამისად, ამ კუთხით არის წინააღმდეგობა, იმიტომ რომ დამეთანხმებით საარჩევნო უფლების გარანტირება არის დემოკრატიულობის ერთ-ერთი ამოსავალი პრინციპი და მისი შეზღუდვა სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე არის გაუმართლებელი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მე ჩავატარე მცირე კვლევა და აღმოვაჩინე, რომ მსოფლიოში ამ კუთხით არის განსხვავებული მოწესრიგება. თავად ევროსაბჭოს ქვეყნებში სხვადასხვაგვარად წესრიგდება აღნიშნული საკითხი, მაგრამ მე ნახე, რომ გერმანიის მოდელი არის ერთ-ერთი ჩემი აზრით საუკეთესო მოდელი იმ მხრივ, რომ აქ საარჩევნო უფლების შეზღუდვა პატიმრისთვის ხდება დანაშაულის ხასიათის გათვალისწინებით, მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე. შესაბამისად, ჩემს მიერ ჩამოთვლილი პრობლემების ანალიზის და გადაჭრის მიზნით მე გთავაზობთ, რომ საქართველოს კონსტიტუციაში შევიდეს ცვლილება, სადაც განისაზღვრება, რომ მსჯავრდებულთა ხმის მიცემის უფლება, უფლების შეზღუდვის საკითხი რეგულირდება ცალკე კანონით. თავის მხრივ, ეს ცალკე კანონი განსაზღვრავს, რომ პატიმართათვის ხმის მიცემის შეზღუდვა იქნება დამატებითი სასჯელის სახე, რომლის გამოყენების საშუალებაც ექნება მხოლოდ მოსამართლეს. ამასთანავე, ამ კანონში, ჩემი აზრით, უნდა იქნას ჩამოთვლილი ის დანაშაულები, რომლის, ანუ მოსამართლის გადაწყვეტილების ფარგლები, ის დანაშაულები, რომლის ჩადენა, ასე რომ ვთქვათ, პირდაპირ მოდის წინააღმდეგობაში საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების, საზოგადოებაში ჯანსაღი არჩევანის ჩამოყალიბების და სამართლიანობის აღდგენის მიზნებთან. ასეთი დანაშაულების ნუსხა არის საკმაოდ ფართო, თუმცა მაგალითისთვის შეიძლება ითქვას ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები, რაც თავარია არჩევნების გაყალბებისთვის, ჯავდებულ პირს არ უნდა მიუცეს საშუალება მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ტერორიზმი, გენოციდი, ასევე შეთქმულება ან ამბოხება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაცვლად და მსგავსი დანაშაულები. ამგვარი მიდგომით შეზღუდვა უკვე აღარ იქნება არაპროპორციული, საერთაშორისო დონეზე კი საქართველოს მოდელი გახდება უფრო საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ადამიანის უფლებების კუთხით. ამასთან მინდა გავიხსენო ევროსასამართლოს პრაქტიკა აღნიშნულთან დაკავშირებით. ერთ-ერთი პირველი იყო საქმე ჰირსტი გაერთიანებული სამეფოს წინააღმდეგ, სადაც სასამართლომ გარკვევით მკაფიოდ აღნიშნა, რომ პატიმრისთვის საარჩევნო უფლების შეზღუდვა დანაშაულის ხასიათის გათვალისწინების გარეშე არის არაპროპორციული შეზღუდვა ამ უფლებისა. ამასთან საინტერესოა ფროდლი ავსტრიის წინააღმდეგ საქმე, სადაც ავსტრიის მოდელი გარკვეულწილად გავდა საქართველოს მოდელს, იმიტომ რომ იქაც საარჩევნო უფლება პატიმრებს ეზღუდებოდათ იმის მიხედვით, თუ რა ვადით ჰქონდათ თავისუფლება აღკვეთილი. იქაც სასამართლომ დაადგინა, რომ არც ამგვარი მოდელი არ იძლეოდა უფლების პროპორციული შეზღუდვას და შესაბამისად დაადგინა დარღვევა. ამ
ამგვარად თუ ჩემი აზრი თუ კი გათვალისწინებული იქნება ჩემს მიერ შემოთავაზებული მიდგომა, მე ვფიქრობ რომ ეს იქნება წინგადადგმული ნაბიჯი საქართველოს ადამიანის უფლებების მაღალი სტანდარტების დამკვიდრებისთვის, ისევე როგორც დემოკრატიული ინსტიტუტების ინსტიტუტებისთვის ხელშეწყობის და სახელმწიფოს წინაშე საზოგადოების ნდობის ამაღლების, ასე რომ ვთქვათ. მადლობთ. კეთილი, დიდი მადლობა. თამარ, თქვენა დავიწყოთ ამ ეტაპზე, მე მგონი ვიცე თამარს პირველთვის საშუალებას. არა, მე შეიძლება ხა ამ კუთხიდან ცოტა უფრო სუბიექტური ვიყო, იმიტომ რომ ვიცნობ ამ წინადადებას და ჩემთვის ეს იდეა მისაღებია, იმიტომ რომ ვეთანხმებ თვითონ იდეას, მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად შესაძლებელი იქნება ეს ცვლილებაზე ვისაუბროთ ამ ეტაპზე. რამდენად კონსტიტუცია. და რამდენად მზად იქნება. მე თავად იდეაც მომწონს და პირველ რიგში მადლობა ესეთი შინაარსიანი პრეზენტაციისათვის, რაღაც აშკარად ჩანს, რომ ავტორს მომზადებული ჰქონდა ეს საკითხი და რაღონ ხრივა შესწავლილი. ზოგადად კი ეს პრობლემათ რჩება, მაგრამ ამ შემთხვევაში არ შევიზღუდოთ იყოს როგორც ინიციატივა, როგორც გაფორმებული, მაგრამ შეიძლება მე ეს ინიციატივა მხარდაჭერილი იყოს იგივე საჭირო პარლამენტის წევრთა რაოდენობით საკონსტიტუციო ცვლილებების უზრუნველყოფის მიზნით. ამ თემაზე რომ იმჟელოთ. მოდი ცოტა რომ ვიდისკუსიროთ ამ თემასთან დაკავშირებით. რას გვთავაზობს კონკრეტულად ინიციატივა? არჩევანი გვაქვს რეალურად ორი, ხო? ერთი დავადგინოთ დაშაულთა წრე, რომლის ჩადენის შემთხვევაშიც პირს შეზღუდება არჩევნებში მონაწილეობა. მეორე დანაშაულის წრეთი არ განისაზღვროს ეს და რაღაც კონკრეტულ დანაშაულ კონკრეტულ პიროვნებასთან მიმართებაში იყოს, ეს ვარიანტიც არის? თუ თქვა უბრალოდ დანაშაულთა წრეთ შემოვიდეთ. არა, მივიღოთ კანონი, სადაც იქნება დანაშაულები მოცემული, მაგრამ პირდაპირ ამ დანაშაულებისთვისაც კი არ განიხილოს. აი, ამ შემთხვევაში მოსამართლესთვის ამ დისკრეციის დატოვებას რა შინაარსი აქ ეგ მაინტერესებს რა. ანუ მაგალითად რაღაც კონკრეტულ დანაშაულებს თქვენ გამოყავით, რომელზეც ამბობთ, რომ ასეთ შემთხვევაში მოსამართლემ გადაწყვიტოს მიიღოს თუ არა მან არჩევნებში მონაწილეობა. რა კრიტერიუმით უნდა გადაწყვიტოს, რა დისკრეცია არის ეს მოსამართლე? თუ მკაცრად ჩაკეტილი იქნება, ჩემთვის უფრო გასაგები და მისაღებია, იმიტომ რომ აი ყველა მიცის წინასე, რომ ასეთი დანაშაულის შემთხვევაში გარდა იმისა, რომ სასჯელიგა გეზღუდება არჩევნებში მონაწილეობის უფლება. მე ვფიქრობ, შეიძლება იყოს ორად გავყოთ იდეაში. მე ზოგადად ცოტა სხვანაირ კონსტიტუციურ ჩანაწერს სხვანაირად ფიქრობდი და არა ის, რომ კანონს მივანდოთ ბოლომდე. კონსტიტუცია უნდა დაადგინოს სტანდარტი, კანონი რა შემთხვევებში ადგენს ამის შეზღუდვას, თან ორგანო კანონს უნდა იყოს ლაპარაკი, მეტყველო ორგანოზე კანონია საარჩევნო უფლება და ამავდროულად სასამართლო გადაწყვეტილებით უნდა იყოს ყველა ვარიანტი, ეს კონსტიტუციაში უნდა ჩანდეს ჩემი აზრით. მაგრამ მე ვფიქრობ, დანაშაულების ნაწილი, როგორც გაყალბება არჩევნების, უნდა იყოს ბლანკეტური. ან ცალსახად თუ კი არჩევნები გააყობა მოქალაქემ უნდა შეეზღუდოს. მაგრამ თუ კი საუბარია მაგალითად 333 მუხზე, სამსახურების უფლებების გადამეტება თუ გადამეტება, იქ მოსამართლემ განსაზღვროს რა ტიპის გადაცდომა ჩაედინა, რა ტიპის სამათადარღვევა ჩაედინა მოხელემ. თუ კი ფინანსური რაღაც შეეშალა ბუღალტერიაში, ამისთვის შეიძლება საარჩევნო უფლება არ შეუზღუდო. მაგრამ თუ კი რამე ისეთ დანაშაულს ჩაედინა, რაც არჩევნებთან კავშირში იყო, არაპირდაპირ შეიძლება შეუზღუდო. ხო, მაგრამ მარტო არჩევნებთან კავშირში შემოვიფაზო. არა, ან სახელმწიფო წინააღმდეგ მართულ დანაშაულს ძე მაგალითად როგორც არის, ვთქვათ, ხო, შესაძლებელია იყოს ხელისუფლების ძალადობრივი დამხობის მცდელობა, გადატრიალება და ეს შემდგომ. მათზე ავტომატურად იყოს მაგალითად. მე აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, ამ ნაწილში მოსამართლის დისკრეცია საერთოდ ვერ ხედავ. კი, მესმის რომ უნდა გავზარდოთ წრე იმ დანაშაულების, რომელიც შემთხვევაშიც შეიძლება ხმის მიცემა სუფლება კონდეს მათ შორის ჩავდებულ პირებს, მათ შორის ვინც ასჯელს იხდის. მაგრამ, ნუ გონია რომ ასე ყოველ შემთხვევაში ინდივიდუალურად ამაზე მსჯელობაც რაღაცნაირად აი გაუგებარი მიმართულებით საგუბრია. შეზღუდვა არის თუ არა სასჯელი თავის ბუნებით? ხო, მოდი ესე ვთქვათ რა, მე ამ შემთხვევაში არ ვდავობ იმას ამბავშებაში შეზღუდვა, ან ხო, რამდენად სწორი დისკრეციაზე მაინტერესებს. ხო, მაგას ვერუყურებ ამას, როგორც აზომად აწონოთ რაღაცას. ალბათ ნახეთ, აცნობ თუ კი ეს არის, თუ კი ეს არის სასჯელი შეზღუდვა თავის ბუნებით, თუ კი არის სასჯელი, მაშინ უნდა დავიცვათ სასჯელის ინდივიდუალიზაცია, რომ ამ სასჯელმა რეალურად შეძლოს მოქმედება მჟავდებულზე. და თუ კი მჟავდებულზე არ მოქმედებს, ანუ არანაირი აზრი არ აქვს, მაშინ რატო უზღუდავთ? ეგ არის. ხო, ნუ ასაგები კი მესმის, ამიტომაც არჩევანი შეიძლება მეორე იყოს რა პირიქით, რომ
არ არსებობს საშუალო, რომელიც ამ უფლებას ხუდავს. შეიძლება ვაკეთ საფუძვლად საერთოდ, ხო? რატო არა? შეიძლება იყოს კიდევ. მე უბრალოდ მართლა დასაბუთებაში ძალიან გამიჭირდებოდა მაგის გამოტანა, რომ აი მოსამართლე ეხა განიხილავს ამ ნორმას და იფიქრებს, რომ მოდი აი ამ კონკრეტულ პირს ამ დანაშაულისთვის შეუზღუდოთ საარჩევნო და უკვე მეორეს, რომელსაც იგივე მოხდება, მაგრამ ცოტა სხვა რაღაც ქმედება არის, იმას კარგი ქონდეს უფლება, რომ მიიღოს საარჩევნო შეხედვა და რთული გასავლები ხაზი არის. თუმცა მე ჩემი მიდგომა იმაში მდგომარეობს, რომ კონსტიტუციური დანაწესი უნდა შეიცვალოს და ახალი კანონი უნდა მივიღოთ. თუმცა ჯერ არ მიფიქრია იმაზე კონკრეტულად ამ კანონში რომელი დანაშაულები ჩაიწერება, ამომწურავი სია, ამისი არ მაქვს ჯერ რა თქმა უნდა. თუმცა ვფიქრობ, რომ ანუ რა რის მიხედვით გამიჩნევა დანაშაულები? კატეგორიების მიხედვით ვერ გამყოფე, როგორც ეხა არ თქვა, ნაკლებად ძიმე დანაშაულები, ისე რომ უბრალოდ რო გავზარდოთ ერთ საფრთხეს. არა, ფიქრობ რომ არა და ამაზე ევროსასამართლოს მიდგომაც არის, რომ ეს ვერ უზრუნველყოფს როგორც ავტოსაგზაო შემთხვევა ჩავიდნენ ძიმე. ხო, ეს ასე არჩუნებთან. თან საინტერესო მანდისიც არის, რომ რატო მარტო იმ პირს უზღუდა, ვინც აჯანყებულების დაწესებულებაშია და არ უზღუდა პირს, რომელიც არ არის, ეგეც საინტერესო პრობლემაა. გასაგებია კი, ამიტომ მანდ თუ მსჯელობაში წახვალ, უფრო მიხვალ იქამდე, რომ შეიძლება საერთოდ არ უზღუდებოდეს. არა, მე ვფიქრობ, რომ სწორი მიდგომა იქნება, რომ კონსტიტუცია თუ კი შეიცვლება, ჩაიწერეს, რომ საარჩევნო უფლება პირ შესაძლებელია შეიზღუდოს კანონით განსაზღვრულ შემთხვევებში და სასამართლოს გადაწყვეტილებით და მორჩა. და მე კანონმა უკვე ეს იქნება ქვედუნარობა, ზოგად ქვედუნარობაც რო ეწერა იქ კონსტიტუციაში და არის ტერმინი ჩარჩენილი, დღემდე ეგეც არასწორია, ეს ტერმინი გასაწორებელია იგივე საკითხთან დაკავშირებით. იმიტომ რომ დღეს თან გამოცვალეთ, ხო, ჩვენ ქვედუნარიანობის ინსტიტუტი ახალი სისტემით და იქაც მოსამართლე წყვეტს, პირს უნდა ქონდეს თუ არა უნარი. ჯერ ეს თუ პრობლემა გვაქვს, კერძო სამართლებრივი ქვედუნარიანობა, რამდენად არის საჯარო სამართლებრივი ქვედუნარიანობა, იმიტომ რომ კერძო სამართლაში რო პირს ქვედუნარიანობას უზღუდავ, რატო ეს უზღუდება საარჩევნო უფლება? აბსოლუტურად გაურკვეველია. და თუ კი საარჩევნო საჯარო უფლებებსაც უზღუდავ ქვედანაირნობის უზრუნველსაც, მაშინ აი ეს მოსამართლემ უნდა დაადგინოს სამოქალაქო კოდექსი, რამდენად სწორია. ანუ ეს პრობლემა დგას კონსტიტუციაში დღეს და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით, რომ კლიენტის ფორმირება მოხდეს ესე კანონით და სასამართლო გადაწყვეტილებით, რაც მე უკვე სხვა კანონებში მოგცემს უფრო სწორი ფორმირების გაკეთების საშუალებას. მე მგონი ეს ქცეა შეგვიძლია. მე თქვენ გითხარით, თუ აწუწები, რომ ქონდა რაღაც ნადადება უმზადებული, თქო იპოვოთ, იქნებ თქო, როგორც გავს რაღაცაზე იყო საუბარი, ნიშნავს ქონდა თავისუფლად გაგზავნილი პარლამენტში, საკონსულტაციო კომისიაში, რომელიც ამას შეეხებოდა ცვლილებას, თქვენ ცეკავით ჩართული. კი. მანდაც იყო რაღაც გავსაგეცემ ჭელო. დიდი მადლობა. ანუ ეს ეხა წარმოდგენილია ესეთ რედაქციით, რომ ჯარდობულ დახმის უფლებების მიცემის უფლების საკითხი რეგულირდება ცალკე კანონით. ხო. არა ამ ჩანაწერით, არამედ გიორგი მოსაბოლოდ როგორ ჩამოაყალიბა ისეთი ფორმულირებით. არა, ეხლა ცალკე კანონით არ რეგულირდება, ეხლა პირდაპირ ეს ღუდება მათ. არა, არა, ინიციატივა ესეთი გაქვს. ინიციატივა ხო მე მქონდა, რომ ცალკე კანონით სადაც იქ იქნებოდა მოცემული, რომ მოსამართლის გადაწყვეტილების საფუძველზე და დამატებითი საშიშელი იქნებოდა შეზღუდვა, მაგრამ შესაძლებელია. ხო, გიორგი რა ხავასობს უკეთესია, იმიტომ რომ მოსამართლის და ცალკე კანონით ხო? აი მგონი ეს ძართული არ შეიძლება ყოფილიყო. ო, აუ, ამაზე უკეთესი ფორმულირება კონსტიტუციის მე მგონი ვერ მოიძებნებოდა. ხო, გასაგები. კონსტიტუციის გასაგები უბრალოდ პრინციპი არის თავად ჩემთვის სადავ. აუ, წარმატებები თქვენ. შემდგომ ინიციატივას ავთანდილ ქუჩაო წარმოგვიდგენს ბატონო. მოგესალმებით. ჩემი ინიციატივა შეეხება ბავშვის კესობრივი აღზრდის შესახებ საქართველოს კანონს, რომელიც ანუ არ არსებობს ასეთი კანონი, უბრალოდ ასეთი ინიციატივა, რომელიც სადაც გაწერილი იქნება კონკრეტული პროგრამის არსი, მნიშვნელობა, ფუნქციები და ვალდებულებები და უფლებები, როგორც ბავშვების პედაგოგების, ასევე თვითონ სტრუქტურის, სკოლის და ყველა იმ დაწესებულების, რაც კი შეხება იქნება ბავშვთან. მოცემულ შემთხვევაში დავიწყებ იმით, თუ რა არის პრობლემა. დღეს არსებულ დაშღერდა იმას დაკავშირებით, რომ პრობლემა არის დღესდღეობით დაურეგისტრირებელი ქორწინება, არასრულწლოვანების ქორწინება და ამ მიზეზით სკოლის მიტოვება, განათლების მიტოვება, ასევე 1459 არასრულწლოვანი მშობელი და სხვა მსგავსი, ასევე აბორტი, ასევე სხვა სექსუალური დაავადებები. ამის მთავარი პრობლემა პრობლემის გადაჭრის გზას დღესდღეობით საქართველოს სახელმწიფო ცდილობს უკვე დამდგარი შედეგის
გაქრობით და აღნიშნული შედეგის გაქრობა თითქმის შეუძლებელია, ვინაიდან როგორც სისხლის სამართლის 150 მუხლი და როგორც სისხლის სამართლის 151 მუხლის პირველი პუნქტთან დაკავშირებული პრაქტიკა არის არაეფექტური, რადგან სახალხო დამცველის როგორც 2015 წლის ნანგარიში დგინდება, რომ ამასთან მიმართებით, კონკრეტულად მაგალითად ბავშვის ქორწინებასთან მიმართებით, არც ერთი საქმე არ აღსრულა, არც ერთი საქმე არ დაწყებულა, არც სისხლის სამართლებრივი დევნა არც ერთი პირის მიმართ. 142 მუხთან დაკავშირებით დაიწყეს თითქოს და დღეს ჩვენ სამართალდამცავებმა რაღაც საქმეების წარმოება, მაგრამ ამასთან მიმართებითაც კი რეალური შედეგი რაც გვაქვს სახეზე გაცილებით მინიმალურია. ეს არის დაახლოებით 80-დან 100-მდე საქმე. ამიტომ ამის შესაბამისად პრობლემა დღეს საქართველოში დგას. მე გთავაზობთ გამოსავალს განათლების კუთხით. თუ რატომ არის ეს გამოსავალი უფრო ეფექტური ვიდრე სხვა დანარჩენები, ამაზე მოწმობს როგორც საერთაშორისო პრაქტიკა, ასევე სხვა ქვეყნების გამოცდილებები, როგორც ისეთ ქვეყნებს, რომლებიც არიან ბავშვის უფლებათა კონვენციის წევრები და ასევე რომლებიც არ არიან ბავშვის უფლებათა კონვენციის წევრები. ეს არის მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანა ამ კუთხით და ყველაზე წარმატებული ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატები. ასევე ამის მიზეს სახალხო დამცველის კვლევებიც ყველანია, ყველაფერი ხას უსვამს, რომ არის ცნობიერების დაბალი დონე, ინფორმაციის არარსებულობა და ასევე განათლების უქონლობა. აქედან ჩვენ გავდივართ იმაზე, რომ ვინაიდან მიზეზი დღეს არის გაუნათლებლობა, მიზეზი დღეს არის ინფორმაციის არქონა და მიზეზი დღეს არის ცნობიერების დაბალი დონე, პირდაპირ უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ეს საფუძველი პრობლემის თვითონ არსი რაც არის, საფუძველი რაც არის, საიდანაც მოდის ეს პრობლემა, ის აღმოფხვრა და არა ის შედეგები, რომლებიც უკვე დგება, ვინაიდან ეს უკვე დადგენილი პრაქტიკით არაეფექტურია. ამასთან დაკავშირებით მინდოდა გამიმახვილებია ყურადღება ჩვენს მიერ არსებულ ვალდებულებებზე ბავშვის უფლებათა კონვენციასთან მიმართებით. ბავშვის უფლებათა კონვენციის წევრები 1994 წლიდან ვართ და ეს კონვენცია პირდაპირ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს პოზიტიურ ვალდებულებებს. მისი პრეამბულა კი იწყება სახელმწიფო ვალდებულია, სახელმწიფო აღიარებს სწორედ ამ სიტყვებით და გრძელდება შემდგომ უკვე იმ კონკრეტულ პოზიტიურ ვალდებულებზე, რომელიც შეეხება განათლების. ჩვენ იურისტები ვართ ყველანი, ახლა ამ რაღაცებს ვიცნობთ. მოდი მოგვიყევით უშუალოდ არსის შესახებ ინიციატივის, რაც გულისხმობს ამ კანონმა რა უნდა დაარეგულოს, რა უნდა გაითვალისწინოს კონვენციას მეტაკლებას. ანუ ვინაიდან კონვენციიდან ჩვენ გვაქვს პოზიტიური ვალდებულება და ეს ჩვენ კეთილნებაზე არის დამოკიდებული, დღეს არსებული რეალობით უკვე დადგინდა, რომ საქართველოს აქვს ვალდებულება სქესობრივ აღზრდას დაკავშირებით გაატაროს კონკრეტული ნაბიჯები. ამ შემთხვევაში სკოლებში, ამ შემთხვევაში ინიციატივა გულისხმობს, რომ ჩამოყალიბებული იქნეს ბავშვის შესახებ, ბავშვის სექსუალური აღზრდის შესახებ კანონი, რომელიც არეგულირებს მოსწავლის, ბავშვის, მშობლის, სახელმწიფოს უფლებებსა და ვალდებულებებს, ასევე პროგრამის თუ რომელი წლის ბავშვს რა პროგრამა უნდა შეესაბამოს, ასევე უნდა იყოს გაწერილი ის საათები, დრო და სპეციალური ჯგუფები, თუ ვინ იმუშავებს მასთან და მიმართებით, მანდატურების ვალდებულებები, თუ რა უნდა არეგულირებს, რა უნდა შეამოწმოს მანდატურმა და სხვა კიდევ დანარჩენი უფლებები და ვალდებულებები, რომელიც იქნება მიმართებული ბავშვის სექსუალურ აღზრდასთან და კონკრეტულად ამ გაკვეთილის ჩატარებასთან დაკავშირებით. ამასთან მიმართებით შემიძლია მოგვიყვანოთ არგენტინა, ანუ რატომ უნდა ჩამოყალიბდეს საკე კანონად. საკე კანონად აქვს ძალიან ბევრი ქვეყანა, კონკრეტულად მაგალითად გერმანიას, დაახლოებით 99 წლიდან უკვე სახელმწიფო ვალდებულებად ითვლება ის, რომ ბავშვის სექსუალური აღზრდა იყოს ჩამოყალიბებული ქვეყანაში და იცოდეს ყველა. შეიძლება რომ მეორე ალტერნატივა იყოს, რომ არსებულ საკანონმდებლო დონეზე ხო კანონში ჩაწერო ცვლილება, თქვათ მოითხოვა რომ იყოს, თქვათ სხვადასხვა კანონმდებლობაში ცვლილებები, იმიტომ რომ ჩემი ლოგიკამ კარნახობს მიუხედავად იმისა, რომ მე მომწონ შენი იდეა და ვიცნობ, არ საკმაოდ ისეთი ძნელი მისაღები იქნება, რომ ცალკე არსებობდეს ესეთი კანონი და რამდენად მხარდაჭერა ექნება. მოდი გულახდილოთ თქვათ, ხო? ამიტომ იგივე მიზნის მიღწევა შესაძლებელია, რომ რამოდენიმე კანონში მომზადდეს ცვლილება, რომელიც ეს ერთი და მეორე კითხვა აქვე. ვინ უნდა ასწავლოს ეს საკანონი, როგორ წარმოიდგინოთ? ანუ როდესაც ფსიქოლოგებმა აუ საქართველოში 3000 აი სწორედ მაგ პრობლემაზე გავდიოდით ზუსტად ახლა, რომ ანუ საქართველოში დიდითად თავდება იმაზე, რომ ჭირდება სქესობრივი აღზრდა, მაგრამ არ იციან როგორ აღმოფხვრან და ვინ ასწავლის ამას მასწავლებელი. მასწავლებელი როდესაც მუშაობს და როდესაც ამ პრეტენზია მაგალითად აქვს პიროვნებას, რომ მას შეუძლია ბიოლოგიის კუთხით ან ანატომიის კუთხით ასწავლოს ადამიანს რაღაც, მაშინ მას იმის ანუ იმის ცოდნაც უნდა ჰქონდეს,
რომ ასწავლოს ბავშვს აღნიშნული და ამიტომ გავუსვი ხაზი სპეციფიკა ამის ამ საკითხის სპეციფიკურობას, რომ ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ფიზიკური და ფსიქიკური განვითარებისთვის ბავშვისთვის, ამიტომ უნდა იყოს ანუ გადამზადებული აღნიშნული მასწავლებლები, მომზადებული სპეციალურად ეს ჯგუფები და ანუ ამ ჯგუფებმა უნდა ასწავლონ, რომელიც უნდა ითავოს სახელმწიფო. ასკები. ხომ არ იქნება უფრო ლოგიკური, რომ ზოგადად განათლების შესახებ კანონში, მე მგონი აქვს სექსუალური აღზრდა დაწერია, მაგრამ ზოგადად ჩანაწერები არის ზოგადი, რომელიც მასაც მოიცავს ჩემი აზრით. ის ჩანაწერები დაზუსტდეს მათ თუ კი მაინდა მაინც, ხა არ ვიცი ამას რამდენად რეალისტურია, მაგრამ იდეის დონეზე ვიცახი. და დანარჩენი საქმე სადაც არ არის კანონის საქმე, ეს არის განათლების სამინისტროს საქმე, რომელმაც ეროვნულ სასწავლო გეგმაში უნდა გაწეროს კონკრეტული საგნისწავლება, თუ საგანში, რომელიც ისწავლება ინტეგრებულად, თქვათ, იყოს ესეთი სამოქალაქო განათლების ნაწილი, სამოქალაქოს პირობული აღზრდაც აქვს იქ ერთ-ერთი კომპონენტი, ხო, სამი კომპონენტისგან შედგება და ერთ-ერთი პირობული განვითარება. ამ ნაწილში იყოს თქვა სტატონო. მასწავლებლების პრობლემა თქო და ისეც გვა გეოგრაფიასაც სწავლიან და მე კიდე უფრო გაგიჟდებიან მაგის. ზოგადად პრობლემა პედაგოგების ყველა ვარიანტი შეგვექნება, ვინც არ უნდა ასწავლოს ესეგანი. ოღონდ ჩვენ შეგვიძლია განათლების სამწუხაროდ მიცეთ და უთხრათ მომ სხვადასხვა საგნებში, როგორც არის ბიოლოგია, ანატომია, არ ვიცი, თქვა შეიძლება იყოს გეოგრაფია, ისტორია, შეიძლება იყოს სამოქალაქო, რაღაც კომპონენტები გაჩნდეთ ნინა მას სასწავლო გეგმებში ისეთ, რომელიც ამ საკითხებს არერთიანი კურსის სახით, არამედ ცალ-ცალკე სხვადასხვა საკითხებზე შეეხება და ამით მივახწევთ იგივე მიზანს. იქ ხო არ არის აუცილებელი რომ ცალკე საგანი იყოს მაინდა მაინც. ანუ ანალიზის მსახწევად შესაძლებელი იყოს სხვადასხვა კომპონენტების შევსება უკვე არსებული საგნების სასწავლო გეგმებში. ანუ ვინაიდან ასეთი შედეგები გვაქვს დღეს საქართველოში, ამიტომ ჩავთვალე, რომ ამ კუთხით მოცემულ შემთხვევაში დაუნთოთ უფრო დიდი ყურადღება. ამ შედეგების გათვალისწინებით მოდით ვთქვათ, ამდენად რეალისტურია მიგაჩნია უახლოეს 20 წლის განმავლობაში ჩვენს პარლამენტში ალაპარაკო დღევანდელობაზე კანონის მიღება ასოსად ბავშვთა სექსუალური აღზრდის შესახებ. მე მგონია რომ რაც რო მარტივ გზას ვიპოვის ამის საკანონმდებლო დაფიცირების უკუპრესი იდეა სწორია, სწორი მიმართულებით არის ის რომ ეს პრობლემა არის საქართველოში ამის ყველა მე მგონი აცნობიერებს, მაგრამ ნუ ბუნებრივია წინააღმდეგობა ამ კანონ პროექტს ექნება და ექნება უფრო მეტად იმ შემთხვევაში თუ ცელი საკანონმდებლო რეგულაციების წარმოდგენა მოხდება. მე მგონია რომ რაც უფრო მარტივად ამას საკანონმდებლო დონეზე დაფიცირებს და შემდეგ უკვე ქვედა რეგულაციაზე უკეთესია. ამიტომ თავისოდ და დამნიშნულობა აქვს თვითონ სახელმწიფოს მზაობას, რომ ეს ყველაფერი დანერგოს. ზოგადად ამიტომ პარლამენტის რესურსების თვალსაზრისით და კონცეფციების გააზრებულობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ამიტომ მე მგონი ჯერჯერობით თვითონ სახელმწიფოს არ აქვს იმის რესურსი, რომ ეს ყველაფერი კონცეპტუალურ დონეზე მოაგვაროს და მეორე უკვე საკანონმდებლო ინიციატივების განხორციელებას და მის აღსრულებას ეფექტურად. ამ შემთხვევაში განათლების სამინისტროს როლიც მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ თვითონ კონცეპტუალურად ჩამოყალიბდნენ შესაძლებელი ამის დარგის სპეციალისტები და ამ არსებულ საგანმანათლებლო პროგრამებში რაღაც კომპონენტები გააჩნდეს, როგორც გიორგი მაღაშავი დაყოლა აბსოლუტურად და არაერთიანი კურსით ესე რაღაც. მე ვფიქრობ, რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა ვერ იქნებოდა მხარდაჭერილი, თუნდაც ამ პარლამენტის ან მომავალი პარლამენტის მიერ აი ამ სახით რაღაც ერთიანი როგორც კანონი. ხო, ანუ თუნდა იყოს საბიუჯეტო პროგრამებიც, უნდა იყოს საგანმანათლებლო პროგრამები და ესეთი თანდათან ეტაპობრივი ასე ვთქვათ დანერგვით ხდებოდეს ამ პროგრამებში. საკითხი აქტუალურია, გასაგებია საკანონის ჩანაწერის არსებობის აუცილებლობა. ის ვიფიქროთ, რომ ზოგადად განათლების შესახებ კანონში იყოს დანარჩენი, რომელი უკვე რა უნდა შეიცვალოს ლობირების ამბავი კანონში ეს უნდა კანონში უნდა იყოს კონკრეტულად დაწერილი, რომ ყველა სკოლა აბსოლუტურად ყველა დაწესებულება რომელსაც ბავშვთან შეხება აქვს ასევე უნდა ასწავლიდეს ბავშვს. ხო და აგასკემებით ნახავთ, რომ ზოგადად განათლების შესახებ კანონში არის რას უნდა შეიცავდეს ეროვნული სასწავლო გეგმა, რა ღირებულებზე იზრდება მოსწავლე, წერა დემოკრატიული ლიბერალური ღირებულები რაღაც რაღაც, ხო? აი იქ უნდა იყოს ალბათ ერთი სიტყვით ჩანაწერი სულ, რომ მათ შორის უნდა მოიცავდეს ამ კომპონენტს და მე უკვე წარმოშოს პოზიტიურ ვალდებულებას განათლების სამინისტროს საკუთარი სასწავლო გეგმა, რომელსაც აადგენს და რომელსაც გაწერილია ინდიკატორებად, ჩაშლილია თემები და მე ინდიკატორები, რომელსაც თუ კი აქ მოყოლებს მოსწავლეს, იგი გაიარა ის თემა, ამაში უნდა აიცახოს ეს ყველაფერი. ეს გაუჩნდეს პოზიტიურ ვალდებულებას.
და ხო, ან საკანონმდებლო ხელისუფლება მხოლოდ უნდა ჩაუწეროს რა უნდა ისწავლებოდეს სკოლაში და როგორ ამ ფორმას უნდა. ანუ ამ ფორმას უკვე კიდე ახ განათლების პრეროგატივა და მისი უფლებამოსილებაა, მაგრამ ანუ მე იმიტომ აღნიშნე ეს საკითხი, რომ ამ შემთხვევაში ასეთ ჩანაწერი დღეს საკანონმდებლობას აქვს, თავს არიდებს თითოეულ საკანონმდებლო დაწესებულება, ანუ ამ ხრივ სექსუალური აზრის განათლების მიცემასთან მიმართებით. დაახლოებით ბიოლოგიის წიგნში როგორაც ისწავლება, 4 გვერდით მოიცავს ანატომიაზე ადამიანს და იმასაც კი მაგალითად ქვემოთ ქარტში ტოვებენ ამ კაც ვინაიდან ეს არის ცუდი გაკვეთილი ან რაღაც ცუდი მომტანი, ცუდის მომტანი და სწორედ ამიტომ ანუ უნდა იყოს ისე რომ ისინი მათ იგზნონ ვალდებულება რომ ჩაატარონ და როდესაც ანუ ეს კანონები რაც დღეს ჩვენ ვჯით მაგალითად არასრულწლოვანი ქორწინების ან სექსისტვის ან სხვა დანაშაულებისთვის, ანუ როდესაც ტიპს ადამიანს არა აქვს საერთოდ შეგრძნება რომ დაიჯება, მნიშვნელობა არ აქვს, ანუ იქ 20 წელს ჩავწერთ, 10 წელს ჩავწერთ მის დასაჯერად თუ რამდენი იქნება და პრაქტიკა საერთოდ გაჩერებულია ამ ხრევ, აღსრულება საერთოდ ახდება და ამიტომ გადავწუწე რომ განათლების კუთხით ასეთი ვალდებულება უნდა დაგვეწესებინა განათლების სამინისტროსე, რომელსაც უკვე მეორე თავის პრეროგატივით უნდა აღასრულოს ეს და თავის პასუხისმგებლობა ექნება თუ როგორ აღასრულებს და რანაირად გააკეთებს ამ პროგრამას თუ სახელმძღვანელოებს. გასაგებია, ჩვენი პოზიცია მგონი გასაგებია გითხარით, ჩვენც გასაგებია, მადლობა ინიციატივის იდეა მოგწონს, ოღონდ ფორმაზე ცოტა კონკრეტულად უნდა წავიდეთ ჩემი აზრით. დიდი მადლობა. გავგრძელოთ ჩვენი შეხვედრა ბოლო მომხსენებელი დღევანდელ სტომაზე გვეყოლება თემურ სვანიძე, თემურა სვანიძე, რომელიც წარმოადგენს საკუთარ ინიციატივას. თემურ, გთხოვთ. მოგესალმებით. კი ბატონო. დიახ, ჩემი ინიციატივა შეეხება 999 მუხლის კონკრეტულ ჩანაწერს. ანუ ძალიან რო არ შევიჭრათ თეორიაში და მარტივად რომ მიგახვედროთ პრობლემის სარსი, დავიწყე პირდაპირ პატარა кейსის ჰიპოთეტური პრობლემის მოყვანით. პირობითად მოქალაქე, რომელიც მიდის და თავის მანქანას ტოვებს რომელიმე კერძო ავტოსადგომში. პირობითად ნახევარ საათში უკან ბრუნდება და ხედავს, რომ მანქანა არის დაზიანებული. ანუ გვაქვს სახელზე სამოქალაქო დელიქტი და ჩნდება კითხვა, ვინ უნდა ანაზღაუროს ზიანი. თუ იმ დაშვებით სწავალთ, რომ კერძო ავტოსადგომს ყველა ზომა მიღებული ჰქონდა უსაფრთხოების, ანუ ზოლების დაშორება, ანუ ყველაფერი წესრიგშია და გამოირიცხება სადგომის პასუხისმგებლობა, რჩება კითხვა, ანუ დაშვება არის, რომ იმ ავტომობილზე, ვინც გამოიწვია დელიქტი, ზის მძღოლი, რომელიც არ არის ამ მანქანის მესაკუთრე. ანუ ორი პირი ყოს, მანქანის მესაკუთრე, ანუ მფლობელი. დიახ, და ვინც დაეჯახა, ის არ არის მანქანის მესაკუთრე. და ჩდება კითხვა, ვინ უნდა ანაზღაუროს ზიანი, იმან ვინც უშუალოდ გამოიწვია დელიქტი, ვინც საჭესთან ზის თუ მესაკუთრემ. ანუ კოდექსის ეს მუხლი გვთავაზობს რეგულირებას, რომ მესაკუთრე და უშუალოდ ის ადამიანი, რომელიც მართავდა ავტომობილს, პასუხს აგებენ ანუ სოლიდარულად, ორივე არის პასუხისმგებელი. პირველი კითხვა ჩემში რამაც გამოიწვია იყო ანუ ჩანაწერი, ესე იგი, თუ სატრანსპორტო საშუალების გამოყენება შესაძლებელი გახდა მისი ბრალის გამო, ანუ ეხება მესაკუთრეს და მფლობელს. პირველი კითხვა არის, საერთოდ რა შუაში არის ბრალი? ანუ ამ ჩანაწერში ბრალი ზოგადად სამართალში, ბრალის ინსტიტუტი ჩნდება მაშინ, როდესაც სახელზე გვაქვს სამართალ დარღვევა. შესაბამისად, მესაკუთრის ქმედებაში, ანუ მესაკუთრემ თუ მანქანა ათხოვა ვიღაცას, ეს არ არის სამართალ დარღვევა, შესაბამისად საერთოდ ვერ გვექნება საუბარი ბრალზე. იცის რომ ნასვამპირს ათხოვა? ხო, ანუ დაშვება არის ის, რომ ფაქტის მიმართ არის კეთილსინდისიერი, ანუ რა თქმა უნდა, ფხიზელ პირს მისცა მანქანა, მართვის მოწმობა აქვს, ანუ არ აქვს განზრახვა, რომ მისი მანქანით ვიღაცა დელიქტს გამოიწვევს. მართლაცნიამდეგობა უნდა იყოს მან და არა ბრალეულობა. მართლაცნიამდეგო თუ გადაეცემ, ფაქტის მიმართ არის კეთილსინდისიერი და სად მთავრდება მიზეზობრიობა, ანუ ქმედებასა და შედეგს შორის. სიტყვაზე, როდესაც მე ვიღაცას თუნდაც ჩემს ძალიან ახლო მეგობარს ან ოჯახის წევრს პირობითად მანქანას ვათხოვებ და ფაქტის მიმართ ვარ კეთილსინდისიერი, ჩემი მიზეზობრიობა წყდება ზუსტად იქ, როდესაც მე მანქანა ვათხოვი. ანუ მანქანის თხოვების შემდეგ დელიქტი უკვე ჩემი ქმედების ფარგლებს სცილდება. შესაბამისად გვაქვს ორი დაპირისპირება. ანუ ერთ მხარეს გვაქვს ზიანის ანაზღაურების უფლება დაზარალებულისთვის და მეორე მხარეს გვაქვს უფლება უდანაშაულო, ანუ ადამიანისთვის, რომელიც არაფერ შუაში არ არის, არ დავაკისოთ მას პასუხისმგებლობა. ამ რეგულირებით ეს სტანდარტი, ანუ ზიანის ანაზღაურება უფრო მნიშვნელოვანი გამოდის. სოლიდარულად ეკისება, ხო, პასუხისმგებლობა. ხო, ანუ დაზარალებულისთვის უკვე არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს რომელი რა პროპორციით ანაზღაურებს, მაგრამ ის ანუ ერთმანეთში უნდა გადაწყვიტონ, მაგრამ ხშირია შემთხვევები, ანუ როდესაც
უწევს მესაკუთრე სერიოზული თანხა გაიღოს ზიანის სანაზღაურებლად და ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს ერთ მხარეს ზიანის სანაზღაურების უფლება და მეორე მხარეს უფლება რომ არ აგო პასუხი იმ ქმედებისთვის რომელიც არ ჩაგიდენია. შესაბამისად ჩემი გადაჭრის გზა არის რომ ეს ჩანაწერი საერთოდ ამოვიღოთ ამ მუხლიდან, ოღონდ იმ დაშვებით რომ რა თქმა უნდა მესაკუთრე არის კეთილსინდისიერი ფაქტის მიმართ. შესაბამისად თუ მე ვიღაცას თხოვნი ჩემს მანქანას, ანუ სასამართლო განმარტავს შემდეგნაირად რომ მანქანა ამ შემთხვევაში არის მომეტებული საფრთხის შემცველი ნივთი და ამიტომ პრევენციის მიზნით მესაკუთრეს უნდა შეეძლოს იმ რისკების თავისთავზე აღება, რაც შეიძლება მანქანამ გამოიწვიოს. მაგრამ ამ შემთხვევაში თან ანუ ასევე ერთი პრინციპი მოქმედებს სამოქალაქო სამართალში და ზოგადად სამართალში, რომ რაც მეტად შეიჭრება სახელმწიფო ყოველდღიურ ურთიერთობებში თავისი რეგულაციებით, მით უფრო ირღვევა ადამიანის პირადი ცხოვრება. შესაბამისად, თუ კი ამას ამბობს სამართალი, რომ ჩვენ არ უნდა შევიდეთ ძალიან დეტალურად ადამიანთა ურთიერთობაში, ანუ ვიღებთ საპირისპიროს, იმიტომ რომ ანუ სიტყვაზე მე ან ნებისმიერ მოქალაქეებს, რომ თავის ძმას ან მამას ან პირიქით მამამ შვილს მანქანა ათხოვოს, არის ძალიან წვრილმანი ელემენტარული ყოველდღიური ურთიერთობა, რომელიც არ საჭიროებს ამგვარი დოზით რეგულირებას რაიმე ნორმატიული აქტის. იცი რა კითხვა მაქვს, თავიდან რომ დაიწყე მოყოლა ავტოსადგომთან დაკავშირებით, ეს ავტოსადგომი კონკრეტული ფაქტის გამო ქონდა ჩამოთვლილი? ხო, ანუ ამან ორი პრობლემა არის ხოლმე წარმოქმნილი, ანუ როდესაც მიბარების ხელშეკრულება იდება ავტოსადგომთან, თუ კი დადგინდება რომ ავტოსადგომმა არ დაიცვა შესაბამისი ნორმები, მაშინ მესაკუთრისაც და იმ ადამიანის პასუხისგებლობას, რომელმაც გამოიწვია დელიქტი, გამოირიცხება, ანუ ზიანის ანაზღაურების თვალსაზრისით მე პატრონე, ანუ დაზიანებული ადამიანი პირდაპირ მიდის ავტოსადგომთან, მაგრამ ანუ როდესაც გამორიცხული არის ყოველგვარი შეცდომა ავტოსადგომის მხრიდან, მაშინ არა მხოლოდ ავტოსადგომის მხრიდან. ხო, ანუ იგი ზოგადად სხვა სიტუაციებშიც ეს უფრო კონკრეტული საქმე, ანუ კონკრეტული საქმის კითხვის დროს. კიდე ერთი რაღაც, თუ შეიძლება იყოს ესეთ შემთხვევა, რომ არ დგინდება კონკრეტულად ვინ იყო, ვინ მართავდა ავტომანქანას. ანუ ეს უკვე გამოძიების საკითხია. რა თქმა უნდა, ვიდეო თვალმა დააფიქსირა, რომ ხო, მანქანა შეჯახება მოხდა. ვიცით, ვის საკუთრებაში არის მანქანა, მაგრამ ის პირი იმ კონკრეტულ შემთხვევაში იყო სხვაგან. ხო, ანუ ეს უკვე მტკიცების თვითი საპროცესო ნაწილი არის, მინდ როგორ დაამტკიცებს რა. არა, მოდი ვთქვა, ავტომობილის დაზიანების გამო თუ კი ეს არის დელიქტი და დელიქტის ხონის ნაწილი, რომელიც არის განზრახჩადენის მეტება, ხო? გამოძიებას არ ექვემდებარება. ხოლმე პატრული შეადგენს ოქს მოხდალო საწაულ შემთხვევა, გაურკვევა მანქანა, მანქანამ სახელმწიფო ნომრი დამი დამი, თუ კი ამ ჩანაწერი დანახეს, შეეჯახა ამას. ოქმე არსებობს. ეხლა დგება დადგენა, უნდა დადგინდეს, ვინ შეეჯახა. ეს უკვე მთელი ტვირთი სამოქალაქო დავაში გადმოდის თქვენზე. თქვენ და გაარკვიოთ, ვინ შეეჯახა და ვერ აკვიოთ, იმიტომ რომ მე პატრონი გეუბნება, რომ არ ვიცი მე მანქანა ვინ წავდა, ვინ წავდა სხვა ქალაქში. და არ გეუბნებათ, არ არის ვალდებული გითხრათ, ხო? ვის უნდა უჩივოთ სასამართლოში? უნდა ყავდეთ მოპასუხე ამ საქმეს. პრინციპში ანუ მანდაც შეიძლება იგივე თემაზე გავიდეთ, ანუ მტკიცების ტვირთზე, ანუ არავინ არ არის ვალდებული ამ მტკიცოს თავის უდანაშაულობა. შესაბამისად მტკიცების ტვირთი აქაც ბრალდების მხარეს არის, როგორც ხო და მე ვის უჩივო, აი მე ვარ კერძო, ორი კერძო სუბიექტი აქვს, არა ვარ ჩვენ. უჩივოთ კი ბატონო, მესაკუთრეს, ოღონ დაუმტკიცოთ, რომ მე უნდა დაუმტკიცო, რომ ისიც და საჭესთან. დიახ. ის ამცო ამჟდარა საჭირო და მოიტანა ალიბი, რომ არის სხვა ქალაქში იმ დროს. კონკრეტულად თემა. მე არც კი ვიცი მის გარშემო ვინ შეიძლება იყოს ადამიანი, ვინც ამ ანქანაზე იჯდა. მაგრამ განკითხებული რომ ეს უკვე სახელმწიფოს ვალდებულება, რომ შესაბამისი გამოძიება არ არის. სახელმწიფოს გამოძიებას არა აქვს, იმიტომ დანაშაული არ ჩადენილა. დანაშაული, მაგრამ დელიქტის სახეზეა. დელიქტის გამოძიება სახელმწიფოს ვალდებულება არ არის. კერძო სუბიექტების ურთიერთობა და ჩვენ უნდა ვარკვიოთ ამ თემაში. კერძო გამოძიება ვაწარმოოთ. არ გვაქვს არა. ანუ მაგის ბერკეტი ისაც არ არის საკითხი და კიდე არის მეორე საკითხიც მანდაც მნიშვნელოვანია. რატო გააჩნია ჩანაწერი თავიდან სახელმწიფომ, ხო? ჩვენ ვიცით რომ საკუთრება არ არის აბსოლუტური უფლება და ვიცით რომ მას სოციალური ხასიათიც გააჩნია ზოგადად და მისი შეცვლა განსხვავებულობებიდან არის და მე როდესაც ჩემს ნივთს ვანათხოვებს სხვაზე სხვა პირზე, მე ვითვალისწინებ იმ რისკს, რომელიც ამ ნივთიდან შესაძლებელია წარმოიქმნას. აი ეს მაგალითი, ცოტა-ცოტა ცუდი მაგალითი, მაგრამ მაგალითად მე ვათხოვე ჩემი ნივთი, თქვათ, ლევანსან, პალიკოსან, თამარსან აღვშვა, თქვათ, ავტოსატრანსპორტო საშუალება ისევ და ამ ავტოსატრანსპორტოს ჩაიგინა მან დანაშაული. სახელმწიფო მას ჩამოაყენს ამ ნივთს კაუკეთებს კომპენსაციას და მე წარდა. არა, როგორც დანაშაულის ზიარას ჩამოართმევს. დანაშაულის ზიარას წაიგებს სახელმწიფო და მე ბუნებრივია, როგორც ამ მე როგორც მესაკუთრე, კარგავ ამ საკუთრებას დღეს. მაგრამ მე შემიძლია დელიქტით ვედაო პალიკოსან, ლევანსან, თამარსან, მე რო თქვენი თი მოგეცით
ხამინას გოდეზიან. ესე უნდა იყოს ახაც სოლიდარული პასუხობა რაღაცნაირად რომ თუ ერთმა ჩაიდინა სამართა დარგულა და მეორესაც სოლიდარულად დაეკისრა პასუხობა, მაგრამ მარინცო და რისკის შესახებ რომ ის რომ ანქანა ხოლმე ეს მომთარიყო, მას შეუძლია ედაოს ფულის ანაზღაურებაზე. და თუ კი მას ფული არ აქვს, ამით არ უნდა დაზარალდეს ის ვისაც ზიანი მიადგა. ესა ლოგიკა კანონს. თუ კი ანუ იმ შემთხვევაში თუ კი ადამიანი რომელსაც დელიქტი გამოიწვია პირობით დაშვება რო გავაკეთოთ რო გადახდის უნარო არის. მაშინ სულად მესაკუთრემ უნდა ანაზღაუროს. და რეგრესიაც ვეღარ აღიქოს და არა მესაკუთრის უფლებას მინდა იცოს. არა მაგია თქვა ინტერესი გვიდგას ეს ეს ხო ინტერესთა დაბალანსება შეიძლება ვეთ უკოს პირ რომელსაც აბსოლუტურად უდანაშაულო აუტოსით გამზეეყენა მანქანა. მეორე პირ რომელსაც მანქანა გაანათხოვრა და მესამე პირ რომელსაც მანქანაზე ზის. თუ კი ჩვენ არ დავაკისებთ მათ სოლიდარულ პასუხისმგებლობას ამის გამო, მაშინ ეს იქნება გადახდის უნარო, მესაკუთრე იყოს რომ მე ჩემი მანქანა კი იყო, მაგრამ რატო ვადე პასუხი და ეს პირი რჩება დაზარალებული, რომელიც საერთოდ არაფერს შუაში არ არის. ანუ ამ საკითხში მესაკუთრე რომ წარყავდეს და სიტყვაზე დელიქტის გამომწვევი პირი თავის ავტომობილზე რო იჯდეს ან ნაქირავებზე, ანუ რო არ ყავდეს ვინმე გარეშე მესაკუთრე და ის რო აღმოჩნდეს გადახდის უნარო, ანუ ეს კეთილს უნდა შეიძლება მანქანას გავყიდი და აბაზე დამისვიზამ შანსი მაქვს დაუშვათ რომ ანუ ნახიავებს მანქანას ან ასე შემდეგ ანუ შეიძლება ისეთი დელიქტიც დადგეს რომ დელიქტის გამომწვევი პირი იყოს გადახდის უნარო და დაზარალებული მაინც დარჩეს ანაზღაურების გარეშე იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის ისეთ მანქანა გარეშე რომ არ მიწოდოს მაგას მეტნაკლები დაპარაკოს ის მანქანა ხო მაგრამ ანუ ინტერესთა დაბალანსება ხდება ერთი უფლების დასაცავად მეორე უფლების შეზღუდვა რომელზეც ვერ ვიტყვით რომ მეტი თუ არა მინიმუმ ტოლი არის არა ორი კერძო ინტერესია ერთი შემდაზენებული მანქანა და მეორე ინტერესია შენ მესაკუთრე რომელსაც მიეცის ხვას ნივთი და შეიძლება მოგადგეს ზიანი ჩემი დაზენებული მანქანის შესაკეთებლად ახლა ამ ორშორის არის ხო ინტერესი ამ ორშორის არის ინტერესი არ უნდაებელი გეუბნება რომ ინტერესის ბალანს ადგენს ესე რომ მე დაგიცავს შენ იმიტომ რომ შენ ვერ არყიო ვინ დაგეჯახა ვინ იყო ბრალეული თუ აიყო ეს თუ არ არყიო შენ მე დაგიცავ და ამ მესაკუთრეს უტოვებ უფლებას ეს ანაზღაურება მიიღოს იმისგან ვინც გადახდის უნაროა და რა შენ დაგტო დაცვის გარეშე მთლიანად იმიტომ მათ შორის ურთიერთობა უფრო რეალურია მათ თუ იცან ერთმანეთს შესახებ გასაგებია მაგრამ ანუ იმ შემთხვევაში თუ დელიქტის გამომწვევი პირი გადახდის უნაროა ზიანი სულად უნდა ანაზღაუროს მესაკუთრემ და ამას ვერ ამოიღებს ეს სწორია იმიტომ რომ მესაკუთრე როცა პირს თხოვნის მანქანას რომელიც გადახდის უნაროა უნდა გაითვალისწინოს რისკი რომ აძლევს ისეთ მანქანას რომელიც შეიძლება მიაყენოს სხვა ზიანი და მან ვერა უნაზღაუროს ზიანის გამოწვევის ანუ ზიანის საფრთხე შეიძლება ნებისმიერმა ნივთმა გამოიწვიოს. ნებისმიერ ნივთი შეიძლება გახდეს საფრთხის შემცველი. ამან ნაკლები ვიდრე ავტომობილმა სავარაუდოდ უკვე საქართველოში. არ ნაკლები რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათობა ყოველთვის არსებობს, რომ ნებისმიერმა ნივთმა შეიძლება გამოიწვიოს საფრთხე, მაგალითად სათამაშო შვილდის არ მან. ნებისმიერმა, აი რაც არ უნდა აბსურდული იყოს, საფრთხე მაინც არსებობს და ხა იმის გამო რომ ვიღაცამ ვიღაცას სათამაშო ათხოვა და ამ სათამაშომ დელიქტი გამოიწვია სხვათანთან დაკავშირებით არ არის ერთი მე ვიცი სხვათანთები არ არის დაქვემდებარებული რეგისტრაციის იმავე წესს როგორც ავტომობილები სპეციალური რეგულების ექვემდებარება და იურისდიქციის წყალობით ისინი დაახლოებით რეგისტრაციის პირობებში არიან მოქცეული როგორც უძრავი ნივთები სახელმწიფო რეგისტრაციის ექვემდებარება და ეს რეგისტრაცია სწორედ იმით არის თავისუფლად განპირობებული, რატო ჭირდება რეგისტრაცია მანქანის. იმიტომ რომ ის მომეტებული საფრთხის წყალობით მიიჩნევა, გადასაზღვრულ შემთხვევაში ქუჩაში გადაადგილება და ამის გამო სახელმწიფო როგორც იარაღი მაგალითად. იარაღიც თვითონ ექვემდებარება ბალისტიკურ ექსპერტიზას აღრიცხვას, რომ მომეტებული საფრთხის წყაროა. ეხლა ნებისმიერი არა შეიძლება რა თქმა უნდა ჩაქუჩითაც გავაქუჭო რა მის შესაძლებელია, მაგრამ ეს უფრო განზრახიფება იქნება ვიდრე დელიქტი ალბათ. მგონია რომ უფრო მეტი გაუგებრობები შეიძლება შეიქმნას საფრთხის. ხო, მიზანში წოლებას ვლაპარაკობთ აქ, რომ მიზანში წოლი რომელი უფროა და ლოგიკური და არა იმაზე რომ ვინმეს უფლებას ორგან ერთად უნდა შევზღუდოთ რა. ეგეთია ლოგიკა. მე ვთვლი რომ მეორე უფრო მაღალია. თქვენ გავხსნათ ვიდრე პირველი. აბსოლუტურად ეს არსებული უფრო დაბალანსებული. ხანთან ჩანაწერი პრალი კომისიის წევრებს თავს ვიოდნენ. არ ხო, ნუ ერთი ის შემთხვევა რაც მე ვისაუბრე, როდესაც გარკვევა ვერ ხდება, ფიზიკურად არ იყო ადამიანები თავქრად. და აქ შემთხვევაში უკვე უწევს იმას ფიქრი, რომ ვისგან შეიძლება მოითხოვოს ანაზღაურება, ან საერთოდ რა შეიძლება იყოს. და მეორე ვარიანტი ისაც აი ანუ როდესაც გარკვევა ვერ ხდება, შედეგი საბოლოოდ მაინც იგივე დგება და მაინც მივადგებით მესაკუთრეს, რომელიც მაინც არაფერ შუაშია ფაქტთან მიმართებით. გარდა იმისა, რომ ძმას შემთხვევაში აღმოდის, რომ საერთოდ არ უნდა აგოს არავის პასუხი. კი. აგოს პასუხი იმან, ვინც არაფერ შუაში არ არის. უფრო
მეტი სამართლებრივი დარღვევა, ვიდრე პოლიციის ინტერესი. ბოდიშით, ანუ ჩანაწერის იდეა ის არ არის, რომ იმ შემთხვევაში აგებს პასუხს მფლობელი, როდესაც მან იცოდა პოტენციური. ანუ წინანაწილში და ქვედანაწილში ეგ არის მოცდილი. ანუ წესით მე ხარ, ვიცი, სასამართლო როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, რამე ნახე პრაქტიკა ამ მსჯელობაში. ხო, ანუ მსჯელობა მიდის მანდით, რომ რადგან მანქანა ითვლება, რომ ეს არის მომეტებული საფრთხის შემცველი, მესაკუთრემ უნდა აიღოს ის პოტენციური რისკი, რაც შეიძლება გამოიწვიოს ამ მანქანამ შესაძლო სამომავლო რისკი. და ანუ მუხლიდან გამომდინარე პირველ ნაწილშიც და ანუ გარდა იმისა, რომ ბევრი შეცდომა არის ტექსტის თვალსაზრისით, ანუ წერია მფლობელზე და არა მესაკუთრეზე და ანუ არის ჩანაწერი ბრალი პირველ ნაწილშიც და მეორე ნაწილშიც ნახსენებია, როდესაც მფლობელმა ან მესაკუთრემ წინასწარ იცის ფაქტის შესახებ. ანუ მიზანიც მე ესე ვიაზრებ, რომ ზუსტად ეს არის, რომ წინასწარი შეცნობით მოხდეს. მაგრამ როგორ დავაბალანსოთ ეგ უფლებები ეგა? როგორი იყოს ისეთი? როგორ დავაბალანსოთ ისე, რომ არ დარჩეს რეალურად ადამიანი, რომელიც დაზიანებულია? ზიანი სანაცვლოდ. ეფექტური საშუალების გარეშე რომ უნდა გაუდეს ესე. მესმის, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს ყოველთვის გამოსავალი ის, რომ მესაკუთრე ჩართო. იმ პირთა წრეში ვიცით აკვალდებულება რო ანაზღაურებს, მაგრამ ლოგიკა ამაში არის და მე ამაში ლოგიკას ხედავ. თუმცა სადავო ხო პოზიციებიდან გამოდ შეიძლება რა თქმა უნდა უფრო 5% მეტი აქვს. ხო რაღაც ისთვის როგორ ჩემ პოზიციაზე ბატონ ლევან ფერას ფიქრობ. მეც ვფიქრობ რომ არსებული რეგულირება უფრო დაბალანსებული არის გარეთა ინტერესების დაცვა თვალსაზრისით, ამიტომ თუკი ფორმულირების გასწორების კუთხით მიმჟელებ, რა ბრალი რამდენად სწორად არის. ანუ ტექსტი ყოველმარი შეესაბამება. ეს შეესაბამება ამაში საფრთხეს. იდეა თვითონ სწორად უნდა იწერდეს. იდეა, რომელიც ჩვენ ვეწნაამდე გები ჩვენსაც, ამ იდეასაც ჩვენ ფიქრობთ, რაც იდეა იგულის ხმა და კანონებებმა სწორად უგვაჩინა. თამარიც ალბათ ამ პოზიციაზეა ესე ეთყობა. რა. გამართა. აირამ თემო დიდი მადლობა შენ მაინც. მადლობა. უფრო ხმართ გუსოდრება ეს საკითხი რეალიზაცი მინიმუმ. მადლობა. დიდი მადლობა კომისიის წევრებს ყველაფერგანს საინტერესო. საინტერესო ინიციატივებია, საინტერესო პროცესია. ზოგადად სტუდენტები, ახალგაზრდები სხვა თვალით უყურებენ ბევრ საკითხს და ამ სხვა თვალით დანახული პრობლემები ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ის წინადადებები, რაც ამოსული იყო, რაც გავიარეთ, მართლა ყველა არის რეალური ცხოვრებიდან წარმოსული პრობლემები, რაც აწუხებს ახალგაზრდებს, აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. იმედია, რომ ამ კანონპროექტების ნაწილი მაინც იქცევა ისეთ პროექტებად, რომელსაც პარლამენტი მხარს დაუჭირს. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და კარგი წამოწყება არის. ეს პროგრამა ხელშეუწყობს სტუდენტებში საკანონმდებლო კულტურის ამაღლებას, ახალი საკანონმდებლო იდეების გენერირებას, რომელიც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას. ამიტომ ორმხრივად სასარგებლო იყო, იქნება ეს სტუდენტებისთვის და იმ ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის, ვინც ასე ვთქვათ, თავის საკანონმდებლო იდეები გააჩნია და ვერ ახერხებენ ამ იდეების საკანონმდებლო ხორჩესკას, სტუდენტები დაეხმარებიან მათი განათლებით, მათი ცოდნით ამ იდეების საკანონმდებლო დონეზე ატანას და საკანონმდებლო ორგანოში ამ იდეების განხილვას. ამიტომ მიესალმები და უსურვებ წარმატებას პროგრამაში მონაწილეობას. ჩატარდა დაწერე კანონის პროექტის ფარგლებში საკანონმდებლო ინიციატივების განხილველი კომისიის მეორე სხდომა. ძალიან საინტერესო იყო ეს ინიციატივები, რაც განვიხილეთ, რადგან იყო მრავალფეროვანი, ეხებოდა როგორც ბავშვთა უფლებებს, ასევე არასრულწლოვანთა ქორწინების აკრძალვის, არარეგისტრირებული ქორწინების აკრძალვის საკითხს, ასევე ეხებოდა სამოქალაქო კოდექსში ცვლილებებს, მათ შორის მსჯავრდებულთა საარჩევნო უფლებებს. საინტერესო იყო იმ მხრივ, რომ ინიციატივები, რომელიც წარდგენილი იყო და რაზეც იმუშავეს ასევე სტუდენტებმა, საშუალებას აძლევდა მათ, რომ მოეხდინათ ქართული კანონმდებლობის შეფასება საერთაშორისო სტანდარტებთან მიმართებაში, როგორც არის ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია და ასევე ნახათ სხვა სახელმწიფოების პრაქტიკა და საუკეთესო გამოცდილება. საინტერესო იყო და ასევე კარგი იყო ის, რომ 6 წარმოდგენილი ინიციატივიდან 5 დაუჭირა კომისიამ ხარი. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი მომზადდება საკანონმდებლო ინიციატივის ფორმით და იმედია, რომ შემოდგომის სესიაზე წარედგინება პარლამენტს. ხა
ასე წარმოადგენა ედუარდ მარიკაშვილის ინიციატივა, რომელიც შეეხებოდა სისხლის სამართლის საქმეებში ადვოკატ სტაჟიორებს მიეცათ შესაძლებლობა იყვნენ მონაწილეები ადვოკატის თანხმობის შემდეგ და მიიღონ ისევე მონაწილეობა, როგორც სამოქალაქო საქმეებში, ამით მათ პრაქტიკის მხრივ ექნებათ კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი და კომიტეტმა ის დაამტკიცა. ეს კომისიაზე წარმოადგენენ ბატონი როინდიას დიასამიძის ინიციატივა, რომელიც ეხებოდა არასრულწლოვნებისთვის არარეგისტრირებული ქორწინების უფლების აკრძალვას. ცვლილება უნდა შევიდეს სისხლის სამართლის კანონმდებლობაში, რომელიც აკრძალავს სქესობრივ კავშირთან ერთად არარეგისტრირებულ ქორწინებას. ეს კი მოახდენს პრობლემის პრევენციას და იმ საფრთხეების თავიდან აცილებას, რომელიც ამ პრობლემას უკავშირდება. და წერე კანონის ფარგლებში დღეს მე წარმოადგენენ საკუთარი ინიციატივა ფაშვის სქესობრივ აღზრდასთან დაკავშირებით, რომელიც პარლამენტს წარედგინება შემდგომ ეტაპზე განსხვავებული რეგულირების სახით. საკუთარი საკანონმდებლო ინიციატივა მსჯავრდებულთა ხმის მიცემის უფლებასთან დაკავშირებით, რომელიც გულისხმობს აღნიშნული უფლების მოწესრიგებას სააკე კანონით. კომისიის უმრავლესობამ აღნიშნულ წინადადებას მხარი დაუჭირა, ამიტომ ემზადება შემდეგი ეტაპისთვის.